გამარჯობა, მე ვარ თაკო ბასილია, ეს wellness პოდკასტია ჯანსაღ კვებაზე, მენტალურ და ფიზიკურ ჯანმრთელობაზე. დღეს ჩემი სტუმარია ლევან ბახია და ვისაუბრებთ მის მიერ შექმნილ თამაშზე, ნების წერაზე. გამარჯობა, ლევან. სამი, მადლობა, რომ მომიწვია. კეთილი იყოს შენი მობრძანება ჩემ პოდკასტში. კეთილი იყოს, რატომაც არა. მე წინასწარ არ მოვამზადე შეკითხვები. არც მომზადები ვარ. ხანდახან ვამზადებ ხოლმე, მაგრამ ეხლა რაღაც მგონია რომ როგორც წავა საუბარი, ესე უფრო საინტერესო იქნება. პირველ რიგში მოგვიყევი როგორ შექმენი ეს თამაში და რას ემსახურება? რომელი მოყვა პირველი, როგორ შექმნით და როგორ შენ გინდა აირჩიე? მოდი, რას ემსახურება უფრო საინტერესო არის, იმიტომ რომ რაღაცნაირად ეგრევე მაყურებელი აღმოჩნდება იმ სამყაროში, სადაც მიხვდება რამდენად სასარგებლო შეიძლება იყოს. რაღაცნაირად თან მინდა რომ ბალანსი დავიცვა, რომ ძალიან ზედმეტად რეკლამისებურად, workshop-ზე კი არ ვისაუბრო, უფრო მერჩვენება რომ ვისაუბრო თვითონ ნების წერის იდეაზე. თორე გასაგებია რომ მე თვითონ ეს ნების წერა workshop-ის ფორმით მაქვს და იქ ადამიანები მოდიან და აქ ამ ტრეინინგის ფორმატში მე მათ იმას ვასწავლე, რასაც სიტყვაზე შემდეგი 2 საათის განმავლობაში ვისაუბრებ, კი, სწორია, მე უბრალოდ მე თავად მაინტერესებს და შესაბამისად მე როგორც მაინტერესებს რეკლამაში არ გამოგივა, იმიტომ რომ მე თავად მინდა რომ გავიარო ეს შენთან კი workshop-ი და მაგიტო ჩემთვის ძალიან საინტერესოა და რეკლამარენერთ არ გამოვა პირიქით. მე თავად ვარ დაინტერესებული. კარგი, მაშინ მოდი თვითონ არსზე ვისაუბროთ და რას ენიშნება თუ კი ადამიანი გაიგებს რას ნიშნავს ეს სიტყვა და ამ სიტყვის მიღმა არსებული ფილოსოფია და იდეა, თეორემა, ერთგვარი მეთოდი თუ ინსტრუმენტი, ხელობა ან უნარი რა, რომ შენი ბედი, შენი ნებით წერო, ხო? ანუ, ნახე, როგორი რაღაცის გააზრება ხდება რა, რომ ერთის მხრივ არ ხდება უარყოფა ბედის. და გვექნება დეფინიცია გვექნება გასაკეთებელი სიტყვა ბედი რას ნიშნავს, ხო? ესე კი ვიძახით ბედი. მაგრამ არ ხდება ამის უარყოფა, მაგრამ ამავდროულად ხდება ყურადღების მიქცევა მინიმუმ ქართულ ეტიმოლოგიაში ვხედავთ, რომ ბედის წერა არის რაღაც მოვლენა, რომელიც კლასიკურად წარმოგვიდგენია, რომ ბედის წერა არის რაღაცა რომელიც ცაზე არის დაწერილი უკვე ბედის და ის ვერ ავწდები რაღაცასაც ცაზე არის დაწერილი რა. და რო წარმოიდგინო რომ ცაზე არის დაწერილი, რასაც მართლაც ვერ აცდები. მაგრამ ერთი საინტერესო ცვლილება იქნებოდა ის, რომ თვითონ ქართული სიტყვა განსხვავებით უცხოური სიტყვებისგან რა, რომელიც იგივე შინაარსს, აი fate, destiny თუ რაღაცას, ქართული სიტყვა მიგვინიშნებს ძალიან საინტერესო დეტალს. რომ წერა, ანუ იქ არ არის რომ ბედ დაწერილი. ვიხდი, წერა როგორც პროცესი და არა წარსული. არა როგორც მომხდარი მოვლენა, მინიმუმ ეს სიტყვა ასე ამბობს, რომ ბედის წერა. და თუ ბედის წერა პროცესია, მაშინ კითხვა ისვის ვინ ან რა მექანიზმი წერს. და ხომ არ შეიძლება რომ ვთქვათ, რომ ჩემი ნება შეიძლება გახდეს ავტორი ამ წერილის. ანუ ბედი კვლავ იწერებოდეს, მაგრამ ამ წერას მე მოვიხელთო ხელში, ჩემს ნებას დავაქვემდებარო რა. და ბედი ვწერო ჩემი ნებით. აი ეს უნარი ხო აქ უცნაური რაღაც წარმოიქმნება რა თვითონ ეს უნარი რო წარმოიდგინო ეს უნარი არ არის რაღაც რაც უნდა გამოიმუშაო მეორეს მხრივ რა იმიტომ რომ თუ ბედი იწერება მაშინ ის ისედაც რომელიღაცა ნებით იწერება რა ანუ აქ ისმის კითხვა ვისინება მაგრამ რომ არ იყოს ნება რა დაწერდა იმ ბედს ანუ რაღაცა ხო წერს ამ ბედს ხო და გამოდის რომ ეს უნარი რომელზედაც ვლაპარაკობ თითქოს ისეთი უნარია სუნთქვასავით რომელიც ისედაც გააქვს მაგრამ სანამ არ გეტყვი აბა ჩაისუნთქე ამოვისუნთქე ჩემი კონტროლით მაგრამ როგორც კი შევეშვი ის თავისით ხდება და სანამ მე გეტყოდი რომ შეგახსენებდი რომ ეხა შენ ხო არ დაგავიწყო რომ შენიც სუნთქავ შენ არც ამჩნევდი რომ შენ სუნთქავ ზუსტად ეგრე რომ წარმოიდგინო რა რომ
მე შეიძლება შეგამჩნევინო აი თუ მოხვედი სიტყვაზე ტრეინინგზე. მე შეიძლება შეგამჩნევინო შენ რომ შენ ბედს შენი ნებით წერ. მაგრამ განა მოგცე ეს უნარი, რომელიც მანამდე არ გქონდა და მე შეგაძენინე. არამედ აღმოგაჩენინო რომ გუშინაც, მაშინაც კი როცა არიაზრებდი რომ შენს ბედს შენი ნებით წერ და არც კი დაკვირვებულ ხარ სიტყვა ბედის წერა, რომ ნიშნავს რომ თურმე არ ნიშნავს დაწერილობას, არამედ წერის პროცესს ნიშნავს. აი, ამასაც კი სანამ შეამჩნედი. და გინდ დამიჯერო, გინდ გაიაზრო ეხლა რასაც ვამბობ, გინდ არ გაიაზრო, ხვალ მაინც ეგრე გაგრძელდება. შენი ბედის ავტორი შენ თვითონვე ხარ. და აი თუ მიუხედავად იმისა, ჩემს ტრეინინგზე მოხვალ თუ არ მოხვალ. ეს ფაქტი არ იცვლება, რომ შენ ცხოვრებაში რაც ეხლა ხდება, ის ყველაფერი შენი არჩეულია. მერე ის გამოიყურება ხდომილებად, რომელიც შენ თავს მოხდა და გემართება რა, მაგრამ აბა რომ დააკვირდე რაღაც მომენტში ის მომენტი არის, რომ ის რაც გემართება, რომ შეინარჩუნო, რომ ის გემართება, მაგრამ შენ ხარ ის, ვინც საზღვრავს რა გემართება რა. ეს არის ძალიან მოკლედ თუ არ ვიცი, მოკლედ კი არა, ის სწრაფად რო ჩავტიო, რომ აი მაიცა რა ხდება, რაზე მიდი საუბარი და გავშალოთ წინ, რა ვიცი, დრო ხო გვაქვს და ვისაუბროთ, ამას ძალიან ბევრი კუთხე აქვს რა, მაგრამ ადამიანი, რომელიც უკვე პასუხისმგებლობას იღებს საკუთარ ცხოვრებაზე და აღარ აბრალებს სხვებს, რომ თქვათ რაღაცის გამო ხდება მის ცხოვრებაში რაღაცაები. მაგრამ უფრო სწორი იქნებოდა რომ გვეთქვა, რომ ადამიანი გინდ იღებდეს ამ პასუხისმგებლობას, გინდ არ იღებდეს, ეს მაინც ესე არის. მაინც იწერება. მაინც არა მარტო მაინც იწერება, არა მარტო მაინც წერის პროცესია, არამედ მაინც თვითონ არის ავტორი იმისა, რაც იწერება. მიუხედავად იმისა, ამ პასუხისმგებლობას გაიაზრებს თუ არ გაიაზრებს, ამ პოდკასტს მოისმენს თუ არ მოისმენს, უცხოელია თუ ქართველია, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ესე იგი, უბრალოდ ადამიანი, რომელიც გაიაზრებს, ხელს მოკიდებს თავის ნებას და შეძლებს რომ გაცნობიერებული ნებით განახორციელოს. ანუ უკვე რა შემოგნა, ნება შეიძლება იყოს გაცნობიერებული და არ იყოს გაცნობიერებული. აი მაგალითისათვის წარმოიდგინე რა. დავუშვათ მანქანა, ეს მეტაფორული მაგალითია, მაგრამ ცხოვრებას შეგიძლია შეადარო. აი დავუშვათ მანქანით მივდივარ რა. ორი ვარიანტი წარმოიდგინეთ სიტყვაზე, ერთი რაღაც ძალიან მაგარ ხასიათზე ვარ, ამაღლებულზე მუსიკას უსმენ, მაგრამ შენო მეგობრებთან ერთად ვარ და ის გადასახვევი სადღაც გზაჯვარედინი იყო რა და მარცხნივ გადაუხვიე ისე რომ სუსიცილ კისკისში გადაუხვიე მარცხნივ. არ და მარჯვნივ მინდოდა, იქ მინდოდა ჩასვლა, მაგრამ სადაც გადაუხვიე რა. ან მეორე ვარიანტი შემიძლია წარმოვიდგინო, რომ რაღაცა სევდიან ხასიათზე ვარ, ჩაფიქრებული რაღაცაზე ნერვიულობ და ამ ნერვიულ ფიქრებში ვერ შევამჩნიე და გადავუხვიე მარცხნივ. ეს ორივე кейსში რო წარმოვიდგინოთ და მე რაღაც 1 საათის მერე რო გადავუხვიე, რაც გამოვიხედე, აღარ მეცნობა გზა არ გავს იმას, სადაც მე მინდოდა რომ წავსულიყავი და უცებ ვიაზრებ, ჩერდები და ვიაზრებ, ეს სად აღმოჩნდი და სადაც აღმოჩნდი იქ ხო აღმოჩნდი, იმიტომ რომ მარცხნივ გადაუხვიე და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს მე იქ. აუ, მე მაგ დროს მუსიკებში ვიყავი გართობილი და არ ითვლება. ან მე ფიქრებში ვიყავი ჩართული და ვერ გავიაზრე, ისე გადაუხვიე, არ ითვლება. ეს არ ცვლის არაფერს. შენ მაინც გინდ ფიქრებში ჩართულმა გადაუხვიე მარცხნივ. გინდ ხიარულებაში შენ რომ მარცხნივ გადაუხვიე, ეს შენქენი. და ნება შენი იყო. უბრალოდ იმიტომ რომ შენ არ გაიაზრე, ამითი არ იცვლება ფაქტი, რომ იქ აღმოჩნდი, სადაც ამ გადახვევამ აღმოგაჩინა. ასე რომ შენ გინდ პასუხისმგებლობით მიუდექი და გინდ უპასუხისმგებლოდ მიუდგე, არ აქვს მნიშვნელობა, სადაც გადაუხვევ, იქ აღმოჩნდები. შესაბამისად, სადაც აღმოჩნდი, საერთოდ იქ გადაუხვიე. და გამოდის, რომ
გამოდის რომ ნებას მაინც შენ წერ. ესა ბედს მაინც შენი ნება წერს. იმიტომ შენი ნება იყო რომ მარცხნე გადაუხვიე. ეს ნება რამ განაპირობა იმან რომ შენ გაცნობიერებულად გადაუხვიე თუ გაუცნობიერებლად გადაუხვიე არც სulis შედეგს. და აქედან გამომდინარე ხო ეს ცოტა იმაზე გიპასუხე რა რომ ეს იმ ხალხს პასუხისგებლობაზე კი არ არის. საერთოდ ნუ გაიაზრებ თუ კი ნუ მოისმენ ამის იქ რაც ისულელეს ლაპარაკს მაინც არ იცვლება. მე პასუხისგებლობაში ვიგულისხმე უფრო გაცნობიერებულად ცხოვრება, რომ თქვათ თავისუფალ ნებასთანაც რაღაც ჩემთვის კავშირშია თითქოს, როდესაც გააცნობიერებ, უკვე სადღაც თავისუფალი ნებაც გაქვს ადამიანს და რაღაც რობოტივით აღარ ცხოვრობ, ხო? მაგრამ ნახე, სპეციალურად ქაჩავ ისე იმ წერტილში. ნახე რა უცნაური მომენტი წარვეკრება. ნება მაინც თავისუფალი იყო. მე რომ მარცხნივ გადაუხვიე, თავისი არსით ნება თავისუფალი იყო. მე შემელო მარცხნივ გადამეხვია ან არა. შესაძლოა ეს ჩემი თავისუფალი ნება ანუ ის არასდროს არ ყოფილა არათავისუფალი ღმერთისგან ბოძებული იყო თავისუფლად. აჰა შენ ნება. მაგრამ შესაძლოა უფრო გრამატიკულად სწორად რო გამოვხატოთ ის რასაც შენ ანუ გრამატიკულად კი არა შინაარსობრივ უფრო აკურატულად და ზუსტად რო გამოვხატოთ არ უნდა დავაკნინოთ ნების თავისუფლება. ნების თავისუფლება მუდამ არის. უნდა შევამჩნიოთ ეგეთი რამე რომ შესაძლოა მე ჩემივე ნებით ჩემივე ნება დავუთმე ჩემს დარდებს. მე ჩემივე ნებით ჩემივე ნება ავტომატზე გადავაბარე ჩემს ხიარულებას. მაგრამ ამითი ჩემი ნების თავისუფლება არ გამქრალა. უბრალოდ რაღაცამ ოკუპირება გაუკეთა და წაიყვანა სადღაც, სადაც მე ვერ გავიაზრე. მაგრამ ის რომ ვერ გავიაზრე, ესეც ჩემი ნება იყო. მიხდი და აი ამ ყველაფრიდან გამოფხიზლება და მე იმ კითხვის დასვა რომ კი მაგრამ მე როგორ მინდა რომ იყოს ესე გაუაზრებლად ასე კი ნება მაინც თავისუფალია მაინც ჩემი არსად არ წასულა არასდროს არ დამიკარგავს მე თავისუფალი ნება უბრალოდ გადავაბარე რაღაც ავტომატს და ეს ავტომატურ ქმედებას და რომ გადავაბარე ავტომატურ ქმედებას ამითი განაჩემი ნება თავისუფალი აღარ არის ის მაინც თავისუფალია იმითი რომ გადავაბარე იმიტომ რომ მე გადავაბარე. აი ნახე თვითონ ნახე ხო? კი, გასაგებია. ის საინტერესო წინადადება ნებისწერა ესე ამბობს რა, ნებისწერის მთავარი წინადადება არის რშიხ, ესე ვეძახი. იმიტომ რომ აბრევიატურა რასაც შენ ირჩევ, ის ხდება რშიხ. ყველა ვარიანტში შენი არჩევანია, გინდა ავტომატურზე იყო და გინდა გაცნობიერება. აი ნახე ეს არის ხო? ნახე უფრო მეტად. რასაც შენ ირჩევ, ის ხდება. მათ შორის თუ კი რასაც შენ ირჩევ, ის ხდება. სიმართლეა, მაშინ ეს ნიშნავს იმას, რომ თუ შენ ირჩევ, რომ რასაც შენ ირჩევ, ის ხდებოდეს, მაშინ რასაც შენ ირჩევ, ის ხდება, ხოლო თუ შენ ირჩევ, რომ რასაც შენ ირჩევ, ის არ ხდებოდეს, არამედ გარემოში წყდებოდეს, რა მოხდეს, მაშინ შენ რასაც ირჩევ, ის არ ხდება. მაგრამ ისევ შენი არჩევანის გამო. გასაგებია. თუ შენ ირჩევ რომ სხვების ბრალია. ეგეც შენი არჩევანი. ეგეც შენი არჩევანი. ანუ ამ აზრს ვერ გაურბიხარ ჩემს მოდელში რომ რასაც შენ ირჩევ ის ხდება. მაგრამ შენ შეიძლება თქვა რომ როგორ ხდება ის ეგე ის მოიქცა ეგრე რომ მე ის ცუდი ამბავი დამემართა ის ცუდია შენ ხარ ვინც ირჩევს რომ ის ცუდია და იმიტომაც მე ის ესე დაგემართა შენ აირჩიე რომ გარემო მოვლენები ისეთი დაგმართნო და რომელზედაც მე იტყვი რომ გარემოა მე რა შუაში ვარ მაგრამ მართლაც გარემოა მაგრამ იმიტომ კი არ არის რომ გარემოს თავისთავად ძალა აქვს არამედ იმიტომ არის რომ შენ აირჩიე. უფრო მეტი აი ხანდახან შეიძლება ესეთი თემების მოყვარულებს კიდევ ესეთ რამე უთხრა რომ დავუშვათ ვიღაცა შეიძლება, რა ვიცი, ზოდიაქო ავიღოთ ხო სიტყვაზე. ვარსკვლავები, ასტროლოგია, ანუ ტაროს, ან ვიღაცა იძახის რომ მე მანტრებს ვიძახი და ჩემი მანტრები განხორციელდება. ან რაღაცა დავწერ ჩემს სურვილებს ფურცელზე და მანიფესტაციას მოვახდენ და ნებისწერა თითქოს აი ამ ყველაფერს
ზემოდან უნივერსალური ფორმულით აჯდება და იძახის რომ საქმე იმაში კი არ არის რომ შენს მანტრას აქვს ძალა ან ვარსკვლავები მართლაც განაგებს შენ თუ ირჩევ რომ მანტრა ეფექტურია მანტრა ეფექტურია არა იმიტომ რომ მანტრა თავისთავად ეფექტურია არამედ იმიტომ რომ შენ მიეცი ეს ძალა მას შენ თუ ირჩევ რომ შავი კატა თარსია რომ გადაგირბენს შავი კატა მართლაც თარსია ჩვენ თუ გამოვკითხავთ იმ ადამიანებს ვისთვისაც რაღაცა ცრურწმენა აქვს რა ეს ჩვენთვის ვისთვისაც ის ცრურწმენა გამოიყურება ჩვენთვისაც არ არის კატას რა ჯობია კატებზე მეტად არაფერი არ მიყვარს მაგრამ მათ შორის არც შავი კი არა და ნებისმიერი ფერის მაგრამ ზოგადად ვიძახი ჩემთვის ვისთვისაც ცრურწმენა არის ჩემთვის არის ცრურწმენა ხოლო მისთვის შეიძლება მან მოგიყვეს ისტორიები 10 ისტორია მოგიყვეს როცა გადაურბინა და რა ცუდი ამბები მოხდა ანუ მისთვის ეს რეალობაა და ისვის კითხვა მართლაც ის ცრურწმენა მართლა რეალობაა არა მან მისცა ძალა იმას რომ ყოფილიყო რეალობა რა მიხდი ზუსტად იმიტომ ვიღაც იტყვის რომ იცი რა მე დავჯექი და აი მანტრები ვიძახე და დავამანიფესტირე რეალობა და იძახის რომ მანტრას აქვს ძალა და ნებისმიერ იძახის რომ შიხ რასაც შენ ირჩევ ის ხდება მათ შორის თუ ირჩევ რომ მანტრას აქვს ძალა მაშინ მანტრას აქვს თუ იძახი რომ ვარსკვლავები განაგებენ შენ ბედს ვარსკვლავები განაგებენ შენ ბედს მაგრამ არა იმიტომ რომ ვარსკვლავები აპრიორი განაგებენ შენს ბედს არამედ იმიტომ რომ შენ გადაწყვიტე რომ და შენ აირჩიე რომ ასე ყოფილიყო აი რა ვიცი ძალიან ხო ჩავხმართ არა კარგი იყო ადამიანი რომელიც იბადება ეხა ბავშვობაში ხო სხვადასხვა გარემოში ვიღაცა ძალადობრივ ოჯახში ვიღაცა პირიქით გაფუფუნებულში ანუ და თქვათ ვიღაცა ბავშვთა სახლში აი ამ შემთხვევაში რა ხდება თქვათ შენი აზრი მაინტერესებს ანუ ბედის წერა მაინც არსებობს ხო რაღაც მაგ სასტარტო პოზიციაზე მაინც თორე მე გასაგებია რაღაც ასაკში ჩვენ რა თქმა უნდა ხელში უნდა ავიღოთ ეს ჩვენი ცხოვრება და ბედი ასე ვთქვათ და რასაც მოკლედ რაზეც ვისაუბრეთ პასუხისმგებლობით თუ გაცნობიერებით მივმართოთ ჩვენი ცხოვრება მაგრამ რაღაც ფაქტი არსებობს იმიტომ რომ მაშინ არის ჩემი აზრი ესეთია. არ იქნება ესეთი განსხვავებული ბავშვმა საერთოდ რა დააშავა, ხო? მოდი ორ შრედ გავყოთ რა შენი კითხვა რთული არის. და იცი რაში არის და გადამივიდეს მე ხო არ ვცდილობ დღეს ვინმეს რამე დააუნტკიცო, თუმცა მოსაზრება, თუმცა სამდღიან ტრეინინგზე რომ მოდიხარ, იქ მე ამ ასეთ საკითხებს უფრო ღრმად შევდივართ, მაგრამ მოდი ვცადოთ ეხლაც ამის გაცნობიერება რა. მოდი პირველი ვთქვათ ესეთი რაღაცა. მე როცა ვიბადები, რომელ გარემოშიც არ უნდა დავიბადო რა. ვიბადები თავისუფალი ნებით და რასაც ვირჩევ ის ხდება. იმ სასტარტო სიტუაციიდან. შენ შეიძლება თქვა რომ ესე იგი არა მე თავისუფალი ნება არა მაქვს, იმიტომ რომ სასტარტო პოზიცია არ ავირჩიე. მაგრამ მაშინ ამ შემთხვევაში თუ კი ამას მეუბნება ვიღაცა, ამ შემთხვევაში მარტო ლოგიკურად რო გავყვეთ რა, ანუ ძალიან მყარი ლოგიკით რო გავყვეთ, დავინახოთ რომ ეს ადამიანი თვითონ იძახის რომ ამ დაბადებამდე არსებობს რაღაც მოცემულობა. უყურე, ნახე დააკვირდე რას ვამბობ. თუ მოცემულობა იწყება დაბადების მერე და მე ვიბადები თავისუფალი ნებით, აღარ აქვს მნიშვნელობა მე რომელ სიტუაციაში დავიბადე, იმისი თქვა რომ მე თავისუფალი ნება არ მქონდა უაზრობა, იმიტომ რომ ჩემი არსებობის დაწყების მომენტიდან მერე სულ მაქვს. თუ ვინმე შემედავება რომ ლევან კიმარა ვიღაცა სხვა გარემოში დაიბადა და ვიღაცა სხვა გარემოში დაიბადა ამა და ამ მონაცემებში დაიბადა და ამიტომ ეს მას ართმევს თავისუფალ ნებას ის გულისხმობს რომ დაბადებამდე უნდა ყოფილიყო რაღაც მოცემულობა რომელშიც მას ისმის კითხვა ქონდა თუ არა არჩევანი რომ ანუ გადადის თვითონ გადადის სპეკულაციაში მე არა მე ვიძახი რასაც შენ ირჩევ ის ხდება და შენ ნიშნავს რომ დაიბადე მას მერე მაგრამ შენ თუ გინდა რომ მაგ სპეკულაციაში წამიყვანო და მითხრა რომ კი მაგრამ
ესე იგი, იმიტომ რომ ნახე მე ჩემი არსებობის პირველივე წამიდან ნება მაქვს. თავისუფალი. და მე ვიძახი არსებობა დავიწყოთ დაბადებიდან და შენ იძახი რომ დაბადების წერტილი ვიცი ვიმეორებ მაგრამ დაბადების წერტილი თუ არ ავირჩიე ესე იგი მე ნება არ მქონდა რაღაც დაწერილია ხო მაგრამ ეგ უკვე ნიშნავს რომ შენ ამბობ რომ ჩემი არსებობის დაწყების წინ მე უკვე ვარსებობდი ანუ დაბადებით არ დაიწყო ჩემი არსებობა და კითხვა ისმის მაშინ იქ მქონდა თუ არა ნება ანუ ან არ უნდა წამიყვანო იქ მე არ დამიწყე სპეკულაცია თემაზე არსებობის წინ მანამდე სად ვიყავი რა მე არ დამიწყია ეს შენ შემოიტანე მეტაფიზიკა ისე შენ კი არ გაბრალებ იმ ადამიანს ვინც ესეთი კუთხით მომიდგება მე ვეტყვი რომ მომისმინე მე გელაპარაკებ დაბადებიდან და ვაფშე ერთი წამი არ ყოფილა როცა შენ ნება არ გქონდა ხოლო თუ მანამდე დავაყენოთ კითხოს მაშინ მე მანამდეც გეტყვი რომ გქონდა ნება და მაშინ შენ მკითხო რატო აირჩია ერთმა ბავშვმა ცუდ პირობებში დაბადება და მეორე უკეთეს პირობებში დაბადება და მან უკვე რაღაც რა ვიცი ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს რატომაც ეს აირჩია მაგრამ ეგ თემა შენ გახსენი და შენ შეხვედი სპეკულაციაში და იმ სპეკულატიურ ზონაში მე შემიძლია ისევე სპეკულატიურად გიპასუხო როგორი სპეკულატიურადაც მომინდება რომ გიპასუხო და მე მოვიშველიო რაღაც უამრავი მესმის მაგრამ შენ რას ფიქრობ კონკრეტულად მეც მაქვს ჩემი გარკვეული მე ვფიქრობ რომ მანდაც დებაა ჩვენი. მეც ესე ვფიქრობ. ხო, სად დავიბადეთ და რა მოცემულობაში ოღონდ აქ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. უბრალოდ ძალიან ფრთხილად რატო დავიყოთ ლაპარაკობთ, არაფერი შავდება ამით, მაგრამ თან არაფერს არ ვამტკიცებთ, ეს ჩვენი აზრია და მაქმა. არაფერს არ ვამტკიცებთ, მაგრამ ფრთხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ სწორად გავიგოთ, რა შეიძლება ეს ნიშნავდეს, იმიტომ რომ თითქოს უნდა განვასხვაოთ მოვლენა რომელიც დაიბადა და მოვლენა რომელიც დაიბადა. ანუ ერთი და იგივე გრამატიკულად არის რაღაც მოვლენა რომელმაც აირჩია დაბადება და მას მერე რაც დაიბადა ის სხვა მოვლენა არის რომელმაც რას გულისხმობთ ამაში ძალიან სახიფათო არის. სახიფათო რატო რა ნახე? საფრთხილო. ხო, საფრთხილოც არის და სახიფათოც არის სადღაც რა ნახე დაახლოებით რატო რა მაგალითად ბევრ შემთხვევაში ესეთმა აზროვნებამ სადაც მე შეიძლება დაუშვა რომ შეიძლება რახან ერთხელ დავიბადე ბევრჯერ დავიბადები რეინკარნაციის და ესეთი თემები შემოაქვს ამას და სახიფათოობა რა შედგომარეობს იცი რომ აქ შეიძლება გავაუფასო რომ ის რაც დაიბადა და თქვა რომ იმდენად მნიშვნელოვანი არ არის ჩემი დღევანდელი ფორმა და თქვა რომ ეს მე ხლა აქ ლევანი რომ ვარ დიდი არაფერი არ არის რაღაცა რაც უფრო მნიშვნელოვანია რომელიც დაიბადა და აი დავუშვათ თუ ვიტყოდით იმაზე რომ აი მარტივად რომ წავიდეთ თუ კი მასეთ სამყაროს შევეხებით მაშინ უნდა დავსვათ კითხვა მე რომ მოვკვდები რა მოხდება რა და რომ მოვკვდები თუ ისევ დავიბადები და 1000 ჯერ დავიბადები მაშინ ლევანი ფასი დაკარგა მაგრამ მინიმუმ ქრისტიანულ სამყაროში რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით უფრო კარგი იდეა არსებობს და იქ საუბარი არის ჩვენთვის ესეთი სწავლება გვაქვს ჩვენ მართლმადიდებლებს ყოველ შემთხვევაში უკეთესი სწავლება გვაქვს ვიდრე ეგ რეინკარნაცია რომელიც გვეუბნება ეგეთ რაღაცას რომ ნუ არა აქვს უშუალოდ რა რეინკარნირდა მაგრამ როცა შენ რეინკარნირებული ხარ როცა განკაცდი ეს კაცი უნდა განიხვრთო და განიხვრთო არა მომავალ ცხოვრებაში არამედ ეხლა მაგრამ შენ თუ არ გაიაზრებ რომ ის რაც ეხლა ხარ არა ის რაც მოევლინა მანამდე რაც იყო არამედ ის რაც ეხლა ხარ ის არის ძვირფასი და არა ის რაც მოევლინა და რეინკარნაციის მაგვარი იდეები და ესეთი სახიფათო იქნებოდა იმიტომ რომ მე მეუბნება რომ დაიკიდე რა ლევანობა თუ გინდა გაქრეს და მე ვიძახი არ მინდა მე ლევანობა რო გაქრეს მე შეიძლება ჯონი ვიყო ან ესა ხო მე პირადად ეგრე არ ვუყურებ მე მგონია რომ პირიქით რასაც შენ ამბობ ზუსტად მაგას აღვქვამ რასაც ქრისტიანობა გვეუბნება მართლმადიდებლური რომ ეხლა მნიშვნელოვანია იმიტომ რომ თუ რეინკარნაციაც არსებობს თქვათ
ეხლანდელი მოვლინება ძალიან მნიშვნელოვანია გამოცდილება ჩვენი სულისთვის. უკვე დააკნინე, წარმოგიდგენთ, ნახე ეხლანდელი რეინკარნაცია მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რაღაც ერთი რიგითი გამოცდილება არის. ჩემთვის არ კნინდება. რიგითობი, ხო, შეიძლება სხვამ გაიგოს ესე, მაგრამ ჩემთვის არ კნინდება. კი, მაგრამ შენთვის მაინტერესებს დაუკვირდი ეგეთ რამეს. თუ კი შენ იტყვი, რომ ეხლანდელი გამოვლინების ღირებულება მხოლოდ იმაშია, რომ ამ რეინკარნაციაში რაღაცა განვითარება მოხდა და შევადაროთ მეორე ვერსიას, თუნდაც ქრისტიანულ ვერსიას, რომელშიც ამოცანა არის, რომ ეხლანდელი შენი არსებობა უნდა აღმოჩნდეს ღმერთთან. არა გამოცდილება მიიღოს და შემდეგში აღმოჩნდეს, არამედ ეხლა. მაგრამ არ გამორიცხავს, არ გამორიცხავს, უბრალოდ კი არ გამორიცხავს, მაგრამ თუ მე მაინდსეტში მაქვს, რომ არა უშავს მინიმუმ ამ ცხოვრებაში მე გამოცდილებას მაინც დავაგროვებ და არა უშავს თუ კი ვერ მივედი იმ წერტილში ეს აზრი თუ მაქვს აუცილებლობა მაკლდება რომ ახლა ვიყო საკმარისად კარგი ხო და აი მე ვერ გეთანხმები მაგაში იმიტომ რომ მე პირადად ჩემი გამოცდილებით არ ვარ ესე რომ ანუ არ გამორიცხავს ეგ რომ საკმარისად კარგი ვიყო. კარგი. თორე ზოგადად შენზე და ჩემზე კი არ არის. ლოგიკური რამე ვთქვი მე. შენ არ შეგიძლია ლოგიკაზე თქვა რომ ლოგიკა ზოგადად ეგრეაო და ჩემთვის სხვანაირად არისო. გასაგებია უბრალოდ მე ჩემი პირადი გამოცდილებით მაგას ვამბობ რომ შეიძლება რეინკარნაციისაც მჯეროდეს, მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას რომ ჩემი აიხლანდელი ცხოვრება არ იყოს უნიკალური და ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ უნიკალური და ძალიან მნიშვნელოვანი წონით ბევრად ნაკლებია, როგორც ვიდრე აუცილებელი ახლავე განსახორციელებლად. მე შეიძლება ვთქვა, რომ ჩემი ყოველი რეინკარნაცია უნიკალური და მნიშვნელოვანია და ამითი გავასაშვალოე. მაშინ როდესაც მე შემიძლია დავინახო, მაგიტო ვიძახი საფრთხილოა, ეგეთ პატარა დეტალია მანდ, მაგრამ მე შეიძლება დავინახო, რომ მომისმინე ეს პროსტ უბრალოდ მარტივად მნიშვნელოვანი და რაღაც კი არ არის, არამედ კრიტიკულია. კრიტიკული იდეა, რომ მე განვკაცდი, ანუ აქ ხო ალბათ მაყურებელი ხვდება და შენც რომ სიტყვა კაცი არაფერ შუაში არის, ადამიანს ნიშნავს კაცი, ხო? გავადამიანდი, განვკაცდი, არ უნდა განვკაცდი ნიშნავს გავადამიანდი. განვკაცდი, რათა ანუ იმიტომ რომ არ ვიცი, რატომღაც მართლმადიდებლობის ცენტრალური იდეა თეოზისი არის რა. მართლმადიდებლობის ცენტრალური კონცეფცია არის ესეთი რა, რომ ღმერთი განკაცდა რომ კაცი განიხრთოს. დააკვირდი რანაირი მოვლენა, ანუ ღმერთი კი არ განსულდა, რომ სული განიხრთოს. ღმერთი კი არ განგელოზდა, რომ ღმერთი კი არ რეინკარნირდა, რომ რეინკარნაცია ღმერთი განშენდა. შენ გახდა, რომ შენ როგორც ადამიანმა ახლა მერე არა ახლა მოძებნო გზა უკან. და არა და გინდაც ის იდეები, გინდა ბუდისტური, გინდა სხვა იდეები რეინკარნაციის თაობაზე სიტყვაზე მაინც მაგას გეტყვის, რომ ბოლოს ბევრი რეინკარნაციის მერე უნდა დაასრულო რეინკარნაცია. ხო და თითქოს და ღმერთთან უნდა მიხვიდე. სადღაც უნდა მიხვიდე და ჩვენი ჩემი აზრით ულამაზესი კონცეფციით მინიმუმ ულამაზესი რელიგია ორიგინალში ყოველ შემთხვევაში როგორც მოწოდებულია შეიძლება არ მოწონდეს ბევრს, მაგრამ თუ კი ნაღდ სიღრმეს ჩახედავ, დაინახავ რომ ის გეუბნება რომ არ არის საჭირო 1000 ჯერ გადადო. ახლა უნდა ქნა და მაგიტომ ვუფრთხილდები რა მაგას ფრთხილად იმიტომ უნდა იყო რომ მე შეიძლება მოგეჩვენოს რომ არა უშავს რა ამჯერზე არ გამომივიდა და შემდეგზე გამოგივა და სიმართლეა მომენტ რა და რომ მაგრამ მე მეფიქრება ხო მაგრამ მე ლევანად მინდა მე არ მინდა 1000 ცდელობის მერე არ ვიცი კი ბატონო ის განიხრთოს სიტყვაზე მაგრამ ხო მაგრამ მე ლევანმა რა ვქნა ლევანობა უნდა დასრულდეს არ მომწონს ეს იდეა მე მომწონს რომ თუ კი სადმე წასასვლელია
იქ ლევანი წავიდეს და არა რაღაცა რაც მე შემდეგში მოვა სხვა სახელით. ნუ რეალურად ეს რაღაც ჩვენი სული არის, ხო, რომელიც ხო და მესმენე სული, რომ აი ეგეც ძალიან უცნაური არის. ჩვენი სული არის, მაგიტო თქვი. ღმერთი არ განსულდა რაღაცას, ხო? ღმერთი არ განსულდა, რომ სული განიხრთოს, ხვდები? ღმერთმა თამარის სახე მიიღო, კი ბატონო. რომ თამარის ნაირი გახდა, რომ თამარი მისნაირი გახდეს. ღმერთი არ გახდა თამარის სულის ნაირი, რომ მისი სული გახდეს. მიხდი თითქოს სული რო წარმოვიდგინო, რაღაცა სხვა ერთეულია, რომელსაც შეუძლია რომ ითამაროს, ხოლო თამარს შეუძლია რომ იღმერთოს. სულს არა. კი, გასაგებია. საწავედით, მაგრამ არა, კაია, კარგი, ან დავბრუნდებით ისევ. უბრალოდ ხო, მე ჩემთვის რაღაცები უსამართლობა ბჭყალებში რაც მეგონა, ადრე მე მაგით ავხსენი. მაგრამ ეს არ რითი? რეინკარნაციით. მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ როგორ გითხრა, ანუ მე არ ვარ დარწმუნებული, რომ ადრე შეიძლება ქრისტიანობაც აღიარებდა ამას და მე შეიძლება დღესაც აღიარებს. შესაძლებელია, ამიტომ. მაგრამ გეუნეო რომ დაასრულე ეხლა. დიდ ამბავს მანდ მე ვერ ხედავ, როგორც შენ ხედავ, მაგის თქმა მინდა. ვიცი, მესმის. ხო, მესმის, მაგრამ არც ნაკლებად მაგიტომ არის საფრთხილო რომ ვერ ხედავ. მაპატიე რომ ესე თავხედურ უფლებას ვაძლევ, მაგრამ თითქოს რაღაც მინდა რომ იგითითო რომ ვერ ხედავ მან დამხელა პრობლემას, იმიტომაც თქვი რომ საფრთხილოა, იმიტომ რომ ისე გეპარება თვალსა და ხელშუა და გგონია რომ არა და პატარა ნიუანსზე ვსაუბრობ, არა და იმ ნიუანსში არის კიდევაც საფრთხე. უბრალოდ რა არის, მე ძალიან ბევრი დანაშაულის გრძნობები მოდის და მართლა იმდენი წელი ვიცხოვრე რაღაც დანაშაულის გრძნობაში, რაც ქრისტიანულმა რელიგიამ მაპატიე, ქრისტიანულმა რელიგიამ მოგვახვია თავს. და მე არ მაქვს პრობლემა, მე საერთოდ არა, უფრო სწორი იქნებოდა რომ ქრისტიანული რელიგიის საზოგადოების მიერ ინტერპრეტაცია მოგახვია. ქრისტიანული რელიგიის ინსტიტუციამ შეგვიძლია ესე დავარქვათ, რაც მოგვახვია თავზე სიტყვაზე. მე უბრალოდ ბევრი პირიქით, რაც იმის მერე დავიჯერე, კი და ასტროლოგიას ძალიან მაინტერესებს და პირიქით, რაც იმის მერე დიდ სურათში დავინახე, შეიძლება ჩემი აღქმით, რაც ხდებოდეს, მაგის მერე ბევრად უფრო შერასაცამობ საფრთხილო რაც არის ჩემთვის ეგ ბევრად საფრთხილო, კი და ეგ ბევრად რთული იყო, რომ ამ ერთ ცხოვრებაში ადამიანმა შესაძლებელია, რომ თავისი რაღაც მაქსიმუმი უნდა დადოს, ისეთი, რაც რეალურად შეიძლება წარმოუდგენელი იყოს და სუდანაშაულის გრძნობა გაქვს მერე, რომ you are not good enough იმდენად, რომ რაღაც აკეთო და ყველა ადამიანები ვართ, მიხდი რას არა, იცი რა ხდება? პრინციპში აი ნების წერაზეც ორი ძირითადი სიღრმე, რომელსაც პოულობთ, არის სირცხვილის და დანაშაულის შეგრძნება რა. რომელზედაც ეხლა როგორ ავხსნა, მაგრამ ვიძახი რომ ეს ორი ცალი ეს ორი რამ არ არსებობს. ეს ორი რამ არის ტყუილი რა. არ არსებობს სირცხვილი და დანაშაული? მოდი, თუ გინდა მაგაზეც ვისაუბროთ, მაგრამ ხო ვისაუბროთ მაგაზე. აი მაგაზე ვისაუბროთ, ეხლა ეს დავამთავროთ და გადავიდეთ. ხო, მაგრამ უბრალოდ რომ თვითონ გადასვლა რომ გამოვიდეს სწორი და ლოგიკური, უბრალოდ თითქოს რა მინდა იცი, გითხრა რომ მე მესმის რატო ბრალდება ქრისტიანობას ამ ორი გზნობის მოხვევა თავს. სირცხვილის და დანაშაულის. ხო, მაგრამ სინამდვილეში სხვა წყაროებიდან მოდის ეს ორი გზნობა. და ჩვენ იმის გამო უნდა გავთავისუფლდეთ. და მე უბრალოდ ესე ვთქვათ, მოკლედ თავისი არსით ჩვენიზე არ არის რელიგია, ღმერთს არ შეუძლია სირცხვილის და დანაშაულის შექმნა. აი დაფიქრდით თვითონ, აი წარმოვიდგინე ღმერთი თავისთვის ზის ჯერ. არა, მე ვიცი ეს. უბრალოდ ეს თავზე მოხვეული არის, როგორც თქვი, რაღაც თუ სწორად მაგრამ ვინ მოგახვია ერთი წელი. ანუ აი ჩემ ოჯახში მაგალითად საერთოდ არ იყვნენ ესეთი მორწმუნეები. ჩვეულებრივად ეკლესიაში დავდით, ხო, როგორც ხდება აღდგომა ყველაფერი, ანუ იცი რომ მართლმადიდო. ესე ჩემს არავის არ უსწავლები არაფერი, მაგრამ სულ მესმოდა რომ შენ დაბადებიდანვე ხარ ცოდვილი.
იმიტომ რომ აი ამაში გავიზარდეთ გარემოდან ეს მესმოდა. მამაოსთან თუ მიხვიდოდი იმას ახსარებაზე, ჩემშობლებს არ მივყვანი ვარ, მაგრამ რაღაც მეგობრები მახსოვს მივედით, რაღაც დარცხვენა, შერცხვენა, ანუ რეალურად არასწორი მიმართულება, თორემ მე კი ვიცი რომ ღმერთის სიყვარულია. მაგრამ შევიდეთ ამაში. შევიდეთ, მოდი. უყურე, მოდი წარმოვიდგინე ეგეთი მომენტი, რაზე ვსაუბრობ. შევიდეთ ამაში რა. რა ხან ესეანება. არის სადმე მივდივართ. უყურე, ხა რა ხდება. მოდი წარმოვიდგინე ედემის ბარი. მოდი წარმოვიდგინე ახლა ვითამაშოთ, ღმერთები ვართ რა და გვინდა რომ შევქმნათ ღმერთები რა ერთია ღმერთი, მაგრამ უბრალოდ თამაშობთ რა, იმიტომ რომ მაგ პოზიციიდან წარმოვიდგინეთ შევქმნით ედემის ბაღი რა და შიგნით არის ორი სრულყოფილი არსება, ადამი და ევა. მაგრამ თვითონ ეს სრულყოფილება ნიშნავს რომ არაფერი არ აკლია. ხო ესეა? ანუ რამე თუ აკლია, მაშინ სრულყოფილი არ არის რა. ერთ-ერთი რამე, რომელიც არ უნდა აკლდეს, არის ნება. იმიტომ რომ ნებისმიერი რამე რო აკლდეს, სრულყოფილი არ არის. ერთ-ერთი ნებისმიერთაგანი არის ნება. და ნება ძალიან ძნელი მისაცემია. იცი რატო? ნახე, უყურე, დავუშვათ ედემის ბაღში ვეუბნებით. ადამ, ევა, რაც გინდა ქენი. ანუ ტექნიკურად ვიძახით რომ ჩემი ნება არის რომ თქვენ რაც გინდა თქვნათ. შესაბამისად მათ რაც არ უნდა ქნან ჩვენი ნება. ხო მიხდი რა ლოგიკითაც, იმიტომ რომ მე რა ხან გითხარი რაც გინდა ქენი, აწი რაც არ უნდა ქნა, ყველაფერი ეგ არის ჩემი ნება. შენ და გგონი, მაგრამ მან ნება არა აქვს. ამიტომ უნდა გითხრა რომ აი ეს არ ქნა. ეხლა ნახე, როცა გეტყვი რომ ეს არ ქნა, ხოლოდ ამ რაღაცის თქმის შემთხვევაში წარმოიქმნება უნარი რომ გქონდეს ნება. რატო წარმოიქმნება უნარი? იმიტომ რომ შეგიძლია ქნა და შეგიძლია არ ქნა. არჩევანი გაგეჩითა. და ოღონდ ეგ არ უნდა შეგვეშალოს იმაში რომ გინა თუ არა ამ არჩევანში უნდა ვქნა ისაც მითხრეს რომ არ ქნაო რომ გამოვლინება ქონდეს. არ ჭირდება. მათ შორის მე თუ არ ვიზავ ეგეც არჩევანი არის რა. და წარმოვიდგინე, სანამ ადამი და ევა იმავე ნებაზე არიან, რომელიც არის ღმერთის ნება, სამყარო არის ერთი. რაც წამს ადამი და ევა ირჩევს სხვა ნებას, არა აქვს უშუალოდ ხილის ჩაკვეჩას, ანუ ირჩევს რომ ღმერთის ნება იყო რომ არ ჭამოაქედან და ადამის და ევას ნება იყო რომ ჭამოთ. რა მოხდა? მანამდე არსებობდა ერთი ნება. ეს ნება იყო აბსოლუტურ სინქრონში ღმერთსა, ადამსა და ევას შორის. რა წამს მათ სხვა ნება განახორციელეს, წარმოიქმნა ორი ნება. ერთი ღმერთის ნება და მეორე ადამი და ევას ნება. და წარმოვიდგინე, რახან ისინი ღმერთის სახედ არიან შექმნილი, ანუ ყველა სრულყოფილება არის. რახან სრულყოფილება არის, მაშინ ესეთი კითხვა ისმის. მოდი დავსვათ ეხლა რა წამს მათი ნება გახდა დამოუკიდებელი ნება. შესაბამისად წარმოიქმნა მეორე სამყარო, იყო ედემის ბაღი და წარმოიქმნა აი ღმერთმა თქვა, აი მე ედემის ბაღი შევქმენი და ამათმა თქვეს, აი ჩვენ ეხლა ვიწყებთ შექმნას. რა შექმნეს პირველი? და გაიხსენე. სირცხვილის გრძნობა. დაიმალნენ, ანუ ესე იგი, წარმოვიდგინე, და მეორე რა შექმნეს? გადაბრალება და დანაშაულის. ესე გამოდის რომ იმაში კი არ არის საქმე რომ შენ რამე ცოდვილი ხარ. არამედ იმაში არის რომ შენში ორი რამ სირცხვილის და დანაშაულის შეგრძნება სხვა მოგახვია თუ არა, მაგის მიღმა წარმოვიდგინე. ეს ორი რამ შენში დევს არა ღმერთის ნებით. ხო, რა თქმა უნდა. არამედ შენი, მომისმენე, არც საზოგადოების ნებით. შენი ნებით შენში არსებობს ორი აბსურდი.
ის ღმერთის განმოსახედიდან რო შეხედო გაეცინებოდა რა რომ რატო აიფარეს ნეტა ანუ წარმოვიდგინე ღმერთი რომელსაც არ იცის სირცხვილის გზნობა და არ იცის დანაშაულის შეგრძნება იმიტომ რომ ღმერთს ეს ორი რამ არ ჭირდება და რა წამს ისინი გახდნენ თავისი შემოქმედები პირველი შემოქმედებითობა ჩვენი იყო სირცხვილის და დანაშაულის და თვითონ სირცხვილი და დანაშაული რა არის სირცხვილი და დანაშაული არის შიშის გზნობა რომ არ შევესაბამების სტანდარტს და წარმოიდგინე რომ ეს ორი მოვლენა ჩვენში არის პირველად ანუ საწყისად ქმნილი გამოგონილი თავს მოხვეული ჩვენსავე მიერ ჩვენს თავზე ასე რომ იმის დაბრალება რომ თუნდაც ქრისტიანობა მოდი დავაკვირდეთ ეგეთ რაღაცას მე გადავახვიოთ ცოტა ხნის მერე ქრისტეს ეკითხებიან თავის მოსწავლეები როგორ ვილოცოთ აუ რა ხელა ქრისტიანობა შევიდეთ მაგრამ როგორ ვილოცოთ და ნახე რა შეუნევა ქრისტე ეუბნება რომ ესე ილოცეთ რომ არ წავიკითხო მამაო ჩვენოს მაგრამ ნუ შეიძლება ყველას არ ახსოვდეს ესე რა როდესაც ქრისტეს ეუბნება როგორ ილოცოს ხალხ როგორ უნდა ვილოცო რა არის საუკეთესო გზა ლოცვის ქრისტე ეუბნება რომ სხვა ლოცვა არ გჭირდება ერთი ლოცვა გჭირდება მამაო ჩვენო და ეს მამაო ჩვენო თავისი არსით არის ესეთი რამე რა რომ შენაო რომ იყოს ნება შენი და შენ რომ ამბობ შენ დეკლარირებას აკეთებ ეგრე კი არ არის რომ მე ხედავ რომ ნება შენი არის მე ვიძახი მე ვიძლევი უფლებას რომ იყოს ნება შენი ტექნიკურად რო დაფიქრდე თუ მე მოვახერხე რომ თქვა რომ იყოს ნება შენი მართლა თუ მივენდე ხო მართლა თუ მივენდე ანუ მე მაქვს ნება ღმერთო შენს მიერვე მაქვს ბოძებული ნება თავისუფალია ის და მე ჩემი თავისუფალი ნებით ვარსკვლავებს მანტრას ჩემს გონებას კი არა შენ გიბრუნებ ამ ნებას და როგორც შენი ნება ისე იყოს ნება ნუ ჰიპოთეტურად ეს ჩათვალე განხთობილი ხარ ამას თუ ახერხებ ხო სამყაროს რო ენდობი მინდობილი ანუ ხო თუ ამას ახერხებ აი ეს ძალიან ჰიპოთეტურია ხა შეთვის და ჩემთვის მაგრამ თუ ამას ახერხებ პრაქტიკულად შენ ბრუნდები იმ სამყაროში ედემში რომლიდანაც გამოხვედი იმითი რომ რაღაც მომენტში თქვი რომ ღმერთო შენი ნება არ იყოს ჩემი ნება იყოს სადაც შექმენი სირცხვილის დანაშაულის და სხვა შეგრძნებები ანუ თავისთავად ქრისტიანობა არაფრით არ გახხოვს შენ არანაირ სტრუქტურას სირცხვილის და დანაშაულის და ცუდი ხარის ქრისტიანობა არ გახხოვს არც ხო და უყურე მაინც რასაკეთებ იცი ქრისტიანობა არ მარხავს მაგრამ მე ვიღაც ცუდი ტიპები არიან გახავს თორე დიდობაში ვერ მოგახავს მაგრამ მე სხვა რამეს გეუბნები შენში არსებობს ეგ რა თქმა უნდა მესმის შენში დევს ეს თორე ვერავინ ვერ მოგახვევდა აი ამას თუ შეჭამ ახლა რაც თქვი მესმის და თორე შენ შეგიძლია აბრალო რომ როგორ მოგახვია საზოგადოებამ კი ბატონო მესმის რატომაც ამბობ მაგრამ უფრო ღრმა წერტილში თუ გინდა წახვიდე ეს აზრი უნდა შეჭამო ახლა რა მაგრამ ამას ხო რაღაც ასაკი უნდა არაფერი არ უნდა ბავშვობაში შეგიძლია მომისმინე რა თუ ასაკი ახლა მე და შენ ბავშვები ხო არა ვართ ხო და ნუ მელაპარაკები ბავშვებზე მე ვიძახი შენ და მაყურებელმა ეს აზრი შეჭამოს. კი, გასაგებია მე დავუბრუნდი იმას, რომ ჩემი ბავშვობის ამბავი გაგიზიარე და მაგას ვამბობ. მაგრამ ბავშვობა შენ ეხლა უნდა გაიაზრო. ეხლა გააზრებული მაქვს მე ძალიან ბევრი. ხო, მაგრამ ერთი დეტალი არის. თუ გინდა მე რომ მოусმე, მიხვდები რომ აქ რაღაც მისკომუნიკაცია ხდება. რაღაცას ხას უსმევ. შენ ახლა ბავშვობაში კი არ ამბობდი მაგას. ახლა ამბობ დღეს ამბობ რომ ბავშვობაში მომახვიეს თავს და მე გეუბნები ახლა თქვი რომ ბავშვობაში შენში იყო ეს კი ბატონო და შენ ამბობ რომ მე ახლა ვიცი შენ უბრალოდ ამბობ რომ მე ახლა კი ვიცი რომ ბავშვობაში მომახვიეს თავს მაგრამ ამითი უბრალოდ აბრალებს სხვებს და დამნაშავე გამოგყავს სხვები და სწორედ ამითი ინარჩუნებ სირცხვილისა და დანაშაულის ამ შემთხვევაში არსს. მაშინ როდესაც ერთადერთი გზა რომ განთავისუფლდე, რჩება რომ შეეშვი ხა დადანაშაულებას იმათი, ვინც ეს არამედ იპოვე რომ
შენში ეს იდო იმიტომაც ქვია რომ პირველ ყოფილი არის ანუ რომ იბადები უკვე ეგრე იბადები იმიტომ რომ ეს იმ სამყაროში იბადები რომელიც ედემის ბაღი არ არის რომელიც იმათმა შექმნეს და სანამ შენ აგრძელებ ციკლს და იძახი რომ გავიზარდე მე ვიძახი რომ ჩემში შემოსული სირცხვილი და დანაშაულის გზობა ჩემი შობლების ჩემი საზოგადოების ჩემი ეკლესიის თუ ჩემი მთავრობის ბრალია ამას თუ იძახი ერთადერთი რასაც აკეთებ სიტყვა ბრალს ყვებავ რომ სამყაროში ჯერ კიდევ გააგრძელოს არსებობა ანუ შენც ირჩევ რომ ბრალი არსებობდეს და მორჩი ხო მაინც სხვას ვაბრალებ ანუ და სანამ აბრალებ დანაშაულის იდეას ყვებავ რომ ხვალ რო დაიბადება ვიღაცა ისიც მე მაგ ციკლში არის და არავის ბრალი არ არის შენ დაიკიდეს სხვები შენ თავს დააკვირდი შენ თავს დააკვირდი როგორ წეღან შენ წვეთ წყალს ასხავდი მცენარეს სახელად დანაშაული რომელიც იზრდება და იფურჩქნება ჩვენ საზოგადოებაში რომლის გამოც მე შემდეგი ბავშვი რო გაიზრდება იტყვის როგორ მოახვიეს მას დანაშაულის შეგრძნება გასაგებია გავიგე ხო კი და კაია რომ შევედით ამაში მაგარია მართლა ძალიან საინტერესო იყო და ეხა შეგვიძლია აი ნებისწერის ჭრილში ეს უნებისწერა ხო ეს უნებისწერა ეს უნებისწერა არის უბრალოდ აი ესეთი ხო და მომეწონა ძალიან ჩახლართოა თუ რაღაცნაირად აქ ეხა უბრალოდ ძალიან ცოტა დრო მაქვს სამდღიანი პროცესი იმიტომ არის რომ ეს რაღაცები ავხსნა რა. ანუ სინამდვილეში სიღრმეში ნებისწერა ზედაპირზე რომ რეკლამას ან რაღაცას ადამიანი რომ ნახავს უნდება რომ მოდი ახლა მე მივალ და იქ ყოველი შემძლე გავხდები და მთებს გადავდგავ. არა და იოტის ოდენა რწმენა თუ გექნება თას გადადგავ, მაგრამ ნამდვილი ნებისწერა იქნება გაცნობიერება იმისა რომ იმდენად ჩემს ხელშია ჩემი ნება, მაგრამ ჯერ უნდა გავიგო რომ ჩემს ხელში არის რომ იმდენად ჩემს ხელშია რომ სწორედ ის რაც ჩემს ხელშია, აჰა, იყოს ნება შენი. მაგრამ თუ ჩემს ხელში არ არის, მაშინ ტრუხაზე ვიძახი, რომ იყოს ნება შენი, რა იყოს ნება შენი? თუ კი შენ არ გაქნება, თუ კი შენ იძახი, რაღაცები მემართება სხვების ბრალია, ის არის დავნაშავი, ის თუ კი მაგას იძახი და მე ლოცულობ იყოს ნება შენი, შენ არ აგიღია ჯერ რაღაცა რომელიც გაჩუქა ღმერთმა და იძახი რომ ის რაც არ ამიღია მე უბრალოდ სიტყვებს ვიძახი იყოს ნება შენი შენ რას იძახი მაგ დროს რომელი ნება იყოს შენი რომელიც სხვებმა დაგმართა მე ხვდი ანუ ერთადერთი თავარი სიკარგება თავარი არ სიკარგება შენ თუ გინდა რომ სამყაროს ენდო შენ ჯერ უნდა თქვა რომ ჯერ ჩემია მე მიჭირავს რაც მე მიჭირავს ის შემილია მოგცე და რაც მე არ მიჭირავს ეხლა რო გითხრა რავი ჩუქნი მე ისა რა ქვია ნარიყალა თლიანად მიჩუქნია შენთვის შენ ხო იტყვი შენი არ არის ნარიყალა და როგორ მჩუქნი იგივენაირად არის მე თუ ვიტყვი რომ ღმერთო შენი ნება იყოს თქო და ღმერთი მკითხოს კი მაგრამ შენ გააქვს ის რაზედაც მეუბნები რომ შენი ნება იყოსო დარწმუნებული ხარ იმიტომ რომ გუშინ იძახდი რომ იმ ადამიანის ბრალია ეგრე რომ მოხდა გუშინ წინ იძახდი რომ გარემოებების ბრალია რომ ეგრე მოხდა სულ აბრალებდი და მაშინ სად არის ნება რას მაძლევ ხო წინააღმდეგობაში მოდის აბსოლუტურში ანუ აბსოლუტური ნებისწერა ნიშნავს აი ამ მდგომარეობას რომელშიც შენ შეგილია ეს ლოცვა აღიქვა რა. კი, ყველა ჩემი საყვარელი ლოცვა არის მამაუჩვენო. პრინციპში ერთადერთია რაც ვიცი ზეპირად და მეტი არც გჭირდება. ხო. მეტი არც გჭირდება ეს ერთადერთი ლოცვა, იმიტომ რომ ამ ლოცვის შინაარსი არის რომ შენ სინქრონში ბრუნდები ნებას, აბრუნებ ნებას, შენ იძახი რომ მე ოდესღაც ჩემი ნება გამოვყავი შენგან. ამითი დავრწმუნდი რომ ნება მაქვს და ეხა გიბრუნებ. ჩემი ნებით გიბრუნებ, რამე კი არ მაიძულებს. Просто სადღაც რანაირ მომენტში ვართ, იცი? აი ისევ სხვებს რომ არ დავაბრალოთ, მაგრამ გავიაზოთ
ჩვენსავე გონებაში რატომღაც წარმოგვიდგენია, რომ იქ ზემოთ ზის ვიღაც გიჟი წვერებიანი კაცი, რომელსაც რომ მივცეთ ეხა ჩვენი ნება, სულ განსაცდელში გვამყოფებს და ბერად წაგვიყვანს ტყეში და არადა შეიძლება იმას რო უთხრა იყოს ნება შენიო, რავი, წითელი ფერარი აქვს შენთვის გამზადებული, მაგრამ შენ არ აძლევ ამ ნებას და შეიძლება არავინ არის, მაგრამ შენ გგონია რომ ის რაღაც არასანდოა, როგორ უნდა მივცე, არ ვენდობი ღმერთს რომ მივცე. ეს ორი პრობლემა მაქვს. ერთი, ჯერ არ ნება მაქვს და მეორე რომც მქონდეს ერთხელ მახსენდება თვითმფრინავით ვიფრინავდი, ტურბულენტობა იყო ბევრი წლის წინ სასაცილო არის. ტურბულენტობა იყო და ალბათ მაგდენ ჯერ მამაო ჩვენო არც ერთხელ არ მithქვავს და რომ დაჯდა თვითმფრინავი და რაღაცა ცოტა ხნის მერე გავიაზრე რომ მეც ერწევთ. ეხლა რა გამოვიდა რომ მე ვიძახდი რომ ღმერთო შენი ნება იყოს, ოღონდ თვითმფრინავი არ ჩამოვიდეს. თან მეწინააღმდეგე. არსით არ მამაო ჩვენო არ მეთქვა რამე ღმერთო თვითმფრინავი არ ჩამოვარდეს რომ მელოცა მესმის, მაგრამ ისევ წინააღმდეგობაში მოდის. აბსურდში ვიყავი. მთელი დავჯექი მერე მივხვდი. რომ მთელი ფრენა აბსურდში ვიყავი. ხო, მე ფრენის ადრე არ მეშინოდა, მე რაღაც პერიოდი მივხვდი, რომ ძალიან მეშინოდა და მე გავიაზრე, რომ ეს რაღაც ჩემი კონტროლის პრობლემა არის ზოგადად და ისაც მუშაობ ძალიან ჩემ თავზე და მანდ რაღაც შევუთანხმდი საკუთარ თავს, რომ თუ უნდა მოვკვდე, ისე შეიძლება თვითმფრინავში კი არა, ისეც გარეთ რო გავიდე და მეცეს რაღაც თავზე, ან რავი, სტრომბი მომწეს რაღაც დამემართო. შესაბამისად, შევთანხმდი, რომ თვითმფრინავის მე დღეიდან აღარ მეშინია და სხვათა შორის იმუშავა. რა თქმა უნდა, არაფერი საშიში მაგაში არ არის და ცოტათი თუ უნდა მოვკვდეს, ცოტათი ნებისწერლად ესე გადაგიკეთებ, რომ თუ მე გადავწყვეტ, რომ მოვკვდე, მინდა თვითმფრინავში მოვკვდები და მინდა ქუჩაში. საერთოდ ძალიან ის მნიშვნელოვანია. შესაბამისად არ არის. მაგრამ ალბათ ძალიან იმედია მაყურებელი არ დაიბნევა რაღაცა ისეთი ძალიან ჩავხლართეთ. არა, არ ჩავხლართეთ. რასაც კიდე ხაზი მინდა გავუსვა. ერთმანეთთან კავშირშია ყველაფერი, ახლა სხვა თემაზე მარგველაპარაკია. არა, აბსოლუტურად ნების წერაზე ვისაუბრეთ, უბრალოდ ძირითადად ამას კარს მიღმავს საუბრობ უკვე ნების წერაზე მოსულ ადამიანებთან, საჯაროდ ესე არასდროს არ გამომიხატოს. მიზეზი რა არის აგიხსნი რა. მიზეზი არის რომ მე არ მინდა რომ გამოვიდა რომ რაღაცას ქადაგებდი. მე თვითონ თუ გახსოვს საიდან დაიწყო. ანუ მე თვითონ მაინტერესებს. არა ხო, მე თვითონ ძალიან რაციონალური აზროვნება. ეხლა ყველაფერი რაც მე რელიგიურ კონტექსტში ვთქვი, ეხლა შემიძლია დავიწყო და უბრალოდ მოსაწყენი იქნება, იმიტომ რომ იგივე უნდა ვილაპარაკო, ავდგე და რაციონალურად დავხსნა. მე პარალელები უკვე გავავლე რაციონალური, ანუ გეთანხმები, რა თქმა უნდა, მაგის ყველაფერი. ჩახსენე თუ კიდე მთელი ღმერთი, ედემის ბაღი, ყველაფერი მაინც ისე ვრჩება. მაინც სირცხვილე და დანაშაულის ბრძობა ილუზია. რომელ ილუზიასაც ვახანგძლილებთ ჩვენი იმით დავყვებავთ ჩვენვე ვადანაშაულებთ მაგაშიც კი ყოველგვარი გამოშიგნოთ ეხლა მთელი ის საუბარი უბრალოდ თუ გინდა თავში ან გადაახვიოს ვიღაცა და გამოშიგნე რელიგიური კონტექსტიდან და დასკვნა რომელიც დარჩება მაინც იგივეა მაინც იგივე ხდება და ამიტომ არ მიყვარს ხოლმე, იმიტომ რომ შეიძლება იმიტომ რომ სანამ არ გამიცნო წესიერად მაგალითად ნევის წერაზე ხას უსმევ რომ მე მეტაფორებით ვსაუბრობ, მათ შორის რელიგიური მეტაფორებით, რაც არნიშნავს რომ შენ იმისათვის რომ ის მეტაფორა გაიგო, უნდა გჯეროდეს იმ მეტაფორის. არა, უბრალოდ დავუშვათ შენ რო სპაიდერმენ ან ჰარი პოტერს რო უყურებ, ხო, მხატვრულ ფილმს ან კითხულობ, მაგრამ დავუშვათ ფილმზე შეხვედი და ჰარი პოტერის 2 საათიან კინოსეანსზე ხარ. შენ და იქ შიგნით რაღაც თავგადასავალი მოხდა და რაღაც მორალური საკითხები ხო ირჩევა ხო ფილმის სიუჟეტში და რაც გაკვეთილებს სწავლობ, დასკვნები გამოგაქვს. მეგობრობა რა არის სიტყვაზე, ერთგულება რა არის, ბრძოლა რა არის, თავდადება რა არის, რაღაცების დემონსტრირება ხდება ფილმის განმავლობაში, ხო? და მაგრამ ფილმიდან რომ გამოდიხარ, შენ ხო აღარ არის აუცილებელი რომ მე გჯეროდეს რომ ცოცხებზე ფრენა შესაძლებელია, მაგრამ დასკვნები, რომელიც ცოცხებზე ფრენის დროს
წარმოჩინდა იქ რაღაც ღირებულებები და ხო ღირებულებები რომელიც შენ იპოვე რომელთანაც იპოვე გაიგივე რაღაც გაკვეთილი რომელიც ისწავლე პერსპექტივა რომელიც დაინახე გამოგაგ შენ ფილმიდან და არ გჭირდება რომ გჯეროდეს რომ სადაც ჯადოსნური სკოლა არსებობს ზუსტად იგივენაირად იყო ეხლა რაც ვილაპარაკეთ შენ შეგიძლია იმოგზაურო იმ რელიგიურ კონტექსტში რომელშიც მე შევეცადე რომ შევსულიყავით მაგრამ მე გამოხვიდე მთლიანად ამ რელიგიური კონტექსტიდან როგორც ჰარი პოტერიდან და თქვა რომ ბაიცა ის დასკვნა გასაგებია არ ჭირდება რომ ჯეროდეს და მე არ მოუწოდებ რომ კიდე თორე მე გონია რომ ცუდი არაფერი არ არის მაგაში მაგრამ უბრალოდ ჩემი მოწოდება არ არის რომ იცი რა ღმერთმა დაიჯერეთ ხალხო ადამი და ევა მართლა იყო და არა იმიტომ რომ თან შეიძლება ვიღაც ათეისტი მოვიდეს და ვიღაც საერთოდ სხვა რელიგიის წარმომადგენელი და მოდიან და კავშირში ეს არ არის პირდაპირ მოდიან და ანუ არანაირ კავშირში არ არის ეს იმიტომ რაციონალურადაც იგივეს ახსნა რაციონალურად იგივეს ახსნა ზუსტად იგივენაირად შეიძლება რაც კაბალადან მოვიტანო მეტაფორა ისლამიდან მოვიტანო მეტაფორა ინდუიზმიდან მოვიტანო მეტაფორა ის მეტაფორები მეხმარება რომ რაღაცა კონტექსტი გადმოუცე რა და მოკლედ ალბათ ეხა ნახე ხა რა ხდება ბოლო 10 წუთია თავს დამნაშავედ გძნობ ან მცხვენია და ხალხთან ვიმართლებ თავს რომ ხალხო არ გეგონოთ მე ხლა ვქადაგებ მიხდი ანუ ეხა ეს არ ეხა დავაფიქსირე ეს ეხა დავაფიქსირე რომ მაგას ვაკეთებ ესე არ მიმიღია არ შენ არ ხო გავიგე მაგრამ მე ვიგზენი რომ რატო ლაპარაკობ ამას რას უხსნი ხალხს თუ გინდა ჩათვალოს რომ ხადაგებ მაგათი ნება მე რაში მანაღლებს ის რას ჩათვლის მაგრამ მანაღლებს და ეგ რომ მანაღლებს მაქედან განთავისუფლება არის რა ხო მესმის ნუ ის სად ვიმოგზავრეთ სად ვიმოგზავრეთ მე მგონი ძალიან საინტერესოა განსხვავებული იყო ძალიან ესე არა ესეთ რამეზე არასდროს არ მისაუბრია ეთერში ყოველთვის ხო მე ძალიან კმაყოფილი ვარ ლევან მოდი ახლა მაყურებლისთვისაც და ჩემთვისაც აი უფრო გასაგები რო იყოს თქვათ აი ეს ვორქშოპი როგორია რაღაც თამაშია ხო რაც ვნახე მე აი რომ მოგვიყვა რამდენი ადამიანი მონაწილეობს კი ანუ როგორ ირჩევ ამ მონაწილეებს თუ ნებისმიერ არა ვირჩევ ანუ გასაუბრებას გადის ყველა მონაწილე სანამ იცი რა არის პატარა ჯგუფში არის ზუსტად თან ავტომატურად აგის პატარა ჯგუფში ხდება აი დიდი დარბაზი რო იყოს და 50 კაცი არის რაღაც ვორქშოპები ეგეთი ფორმატით ტარდება შეიძლება არ გქონდეს მნიშვნელობა რომ ეხა ის რა აზრზეა და რა განწყობაზეა და რაღაცა და აი ერთი რაღაც მაგიდის გარშემო ცოტა დიდი მაგიდაა მაგრამ მაქსიმუმ 18 ადამიანი ესწრება საშუალოდ აი 18 ენერგიაზე თუ არ და უბრალოდ მოთხოვნა რო არის ხოლმე და რაღაცა თორე ისე 12 რა 12-დან 18-მდე 18-ზე მეტი არ უბრალოდ ფიზიკურად არ შემიძლია და ამიტომ აი ეს კამერულობა ძალიან მაიძულებს რომ შევარჩიო რა მონაწილეები ამიტომ აი რეკლამა რომ აქ გაშვებულია რაღაცა აი ხაც მაგალითად და მოკლედ უნდა ჩაეწერო გასაუბრებაზე მე პირადად ვრეკავ თან რომ დავრწმუნდე რომ თან ეხლა რა ვინმე კი არ მინდა რომ დავიწუნო ხა რატო უნდა დავიწუნო უბრალოდ თუ შენი მოლოდინი ნებისერასთან მიმართებაში არის სხვა ვიდრე ნებისერა გაძლევს რა და მაგალითად ვისაუბროთ რას გაძლევს რა პრინციპში იმიტომ რომ ეს რაღაც ძალიან ფილოსოფიურად კი ვისაუბრეთ მაგრამ თუ შენი მოლოდინი არის რომ ნებისერა გაძლევს რაღაც სხვა რამეს მაშინ ჯობია არ მოხვიდე და იმიტომ რომ სხვა საცხელს უშლი ჩემი პროცესიც ისე არ მიდის და თან მე შედეგიც როგორ არის მე ხო ყველაზე მეტად ის მახალისებს შედეგი რომ ადამიანები მე რომ მეუნებიან რომ იცი რა ლევან შენთან ნებისერის მერე აი ესენი მოხდა ეხა უკვე 3 წელია გასული და თავიდან ეგრე მკვეთრად არც ჩანდა და ვიღაცები ვინც 3 წლის წინ იყვნენ ისინი რომ მიყვებიან რომ აი თავიდან რაღაც იყო მაგრამ მე ცოტა მინელდა და მე მიხვდნენ და მე როგორ წამოიღო და რამხელა ცვლილებები და ამის გამოკლედ შერჩევა ხდება თან არ მინდა რომ ვინმე შეეშინდეს ძალიან მკაცრი არ არის მაგრამ შერჩევა ხდება იმ პრინციპით რომ აი მაგალითად როგორი რაღაცების მიხედვით ხდება იცი რომ შეიძლება რაღაცა მოისმინოს და ეგონოს რომ ნებისწერა არის მაგალითად ფსიქოლოგიური თერაპია და არ არის თერაპია ანუ თერაპია არ არის რატო იმიტომ რომ
არაფრის თერაპია ხო მკურნალობას ნიშნავს. ტრამვებზე რაღაცას მუშაობდა კურნალობა. ნებისმიერ თერაპია ნიშნავს კურნალობას და გინ ტრამვებზე ნებისმიერ საერთოდ ტრამვებს არ ვაღიარებთ. ხო. მაგით ცალკე თემაში რომ ვიღაცა მეკავთოს, მაგრამ მოკლედ თავი ისე რომ ნებისმიერაზე არ მოდიხარ რომ განიკურნო. ანუ მე არ ვხედავ რომ შენ ავად ხარ. არაფერი არ გჭირს რომ თერაპია გჭირდებოდეს რა. ეს ერთი. ამიტომ თუ კი ადამიანს კვეთრად თერაპია უნდა რა, მაშინ ნუ მოხვალ. ჩვენთან უამრავი სხვა ვარიანტი არსებობს. ასე მეორე კუთხით ვეუბნები ხოლმე რომ აი ამას ვარკვევ ხოლმე რომ ვამოწმებ რომ ხომ არ მოდის ადამიანი იმის გამო რომ რაღაც კოუჩინგის ელემენტებს ეძებს. რაში მდგომარეობს კოუჩინგის ელემენტები, რომელსაც მე არ ვიძლევი. კოუჩინგის ელემენტები მდგომარეობს, რომ კოუჩი ძირთადად არის, რომელიც გაწვება და გეუბნება, გირჩევს რა ქნა, როგორ ქნა, მოტივაციას გაძლევს. ანუ თითქოს ის ხდება შენი მომწოლი. მიმართულების მიმცემი. და მე ასეთ რამეს არ ვაკეთებ. რას ვაკეთებ ვიტყვი, მაგრამ მესამე კომპონენტი, რასაც ძალიან ვფრთხილდები, არის რომ ვიღაცამ შეიძლება, იმიტომ რომ სახელი თვითონ ნებისწერა ვიღაცას შეიძლება რაღაც ზებუნებრივი ჯადოსნური იდეა ეგონოს. არა და ამ პოდკასტს თუ უყურებს ვიხდება რანაირი თემა არის. ხო ეს მაგარია, მაგრამ ეხმარება რომ ეს კომუნიკაცია. ხო, მე მოკლედ რა ქვია, გადაუგზავნე ხოლმე ადამიანებს რომ ნახონ რომ იცოდნენ რა რა ზემოდიან, მაგრამ მოკლედ ზებუნებრივი იდეა არ არის, რაღაც ჯადოსნური ელექსირი არ არის, რომ ნებისწერაზე მივედი და მე ყველაფერი ჯადოსნურად მანტრები გავაკეთე და ყველაფერი დაალაგდა. მაშინ რა არის რა? და მე თამაში და ფორმამდეც მივალ. ანუ ესე ვამოწმებ, ცოტა ხალხია, ვამოწმებ ძირითადად აი ამ სამ კომპონენტში ხო არ არის აცდენა. სხვა რაღაც ხო არ გონია? სხვა რაღაც აი ეს სამი რამე შეიძლება თან ძირითადად ეგონოს რა ვიღაცას. თუ ეს სამი რამე არ გონია, კიდევ ერთ რამეს ვამოწმებ ხოლმე. აი რაღაცაერად საუბრობ მე. ყველასთვის შეიძლება არ იყოს ჩემი საუბრის სტილი მის გემოვნებაში არ ჯდებოდეს. იმიტომ რომ ჩახლართულ წინადადებებს ვამბობ. ეს არ ნიშნავს რომ მათი აზრი რთულია. ძალიან გასაგებ რამეს ვამბობ. უბრალოდ ხანდახან ძნელია გაყვე იმ ჩახლართულობას, რომელი ფორმითაც მე მიყვარს საუბარი და თუ არ რეზონირებს მასთან ჩემი საუბარი და არ ესმის რა, რასაც ვეუბნები, მაშინ მირჩევნია რომ არ მოვიდეს რა. და იმიტომ რა აზრი აქვს თუ ჩემთვის ჩახლართულად არ საუბრობ. არა, შენთვის არ ვიძახი. ვიღაცისთვის შეიძლება საუბრობ რა და ამიტომ მესმის. თუ გძნობ რომ ის არ ხო ესეც მნიშვნელოვანია. ალბათ რაღაცა კავშირი უნდა იყოს, ხო? კავშირს ვეძებ რა, ხო უნდა მომეწონოს, მეც ხო უნდა მომეწონოს. და თვითონაც უნდა მოეწონო. ერთმანეთთან უნდა ჯერ პირველ რიგში იმას უნდა მოეწონო. მაქედან იწყებ. მოდის, ესე იგი მოწონო. ხო, რა ხან მოდის, ესე იგი მოწონო. მაინ ჩენზეა, ესე იგი შენი რჩევ. მაგრამ ნახე, არა, რატო არ არის მარტო ჩემზე გეტყვი, იმიტომ რომ შეიძლება მოდიოდეს და მცდარი წარმოდგენის გამო მოვწონდე. ანუ მოვწონდე, მაგრამ სხვა რამე ეგონოს. და მე ამ საუბარში ვუხსნი კარგად და შეიძლება აღარ მოვეწონო. შეიძლება თვითონვე მიხვდეს, არა, ძალიან ბევრჯერ ყოფილა ხოლმე, რომ ხანდა ბევრჯერა საკმაოისი სტატისტიკა არსებობს იმისა, რომ ჩაეწერა, მაგრამ რომ მომისმინა, მე თქვა რომ იცი რა, კარგია, მაგრამ ჩემთვის ეს არ არის რა. მოკლედ, ამასში რომ დავწმუნდები, მე კიდევ ვუხსნი ხოლმე, აბა მაშინ რა არის რა? და რაღაცნაირად ავხსნი რა არის რა, ნებისწერა არის. ვეძახი როგორც ნებისწერა როგორც თეორია რა. ანუ ესე თეორია ან ხელობა რა. არ ვიცი, ორივე მეტაფორით შემიძლია ავხსნა და ორივეს გამოვიყენებ და უფრო ნათელი გახდება. ესე იგი, თეორია როგორი რაღაც არის? ხო, მაგალითად პითაგორას თეორემა. პითაგორას თეორემა გეუბნება, რომ სამკუთხედის გვერდები თუ გინდა რომ გამოთვალო, აი ეს ფორმულა გამოიყენე. და შენ ერთხელ სწავლობ ხო პითაგორას თეორემას? ხო არ არის რომ რაღაც დიდი ხანი არა ერთხელ გაიგებ, თავრე გაიგო პითაგორას თეორემა და მე ყოველთვის როცა სამკუთხედის გვერდები გექნება გამოსათვლელი მათი ზომა გამოიყენებ რა. მაგრამ არსით უნდა გაიგო რა ხდება. თუ კარგად გაიგე, მე უკვე სხვადასხვა გეომეტრიულ ამოცანებში განახორციელებ მას, კარგად თუ გაიაზრე.
უბრალოდ ახლა სამკუთხედის გვერდები და პითაგორას თეორემა ისე ხშირად ცხოვრებაში არ გვჭირდება და ნებისწერაც თეორემაა, რომელსაც ერთხელ რომ გაიგებ, მე ბევრ რაღაცაში იყენებ რა და პრინციპში გამოდის რომ რაღაცნაირი ინსტრუმენტია რა, ანუ აი თითქოს ხელობასაც რატო ვადარებ რა, მეორე მეტაფორით რო წავიდეთ. დაუშვათ, აი მაგალითად მე ახლა არ შემიძლია ხატვა არ გამოდის. მაგრამ როგორც ნებისმიერ ადამიანს რაღაცა შემიძლია მოუხაზო, ხო და აი რაღაც ბავშვურად დავხატო. მაგრამ თუ მივალ ადამიანთან, ვისაც ხატვა ეხერხება და მასწავლის როგორია შუქშრდილები, აკადემიურად თუნდაც შეიძლება ძალიან ნიჭიერი და მაგარი ხატვარი არ გამოვიდე, მაგრამ ვიდრე ეხლა ვხატავ. იმიტომ რომ მან პერსპექტივის კანონი ამიხსნა, დამანახა როგორ მუშაობს შუქჭდილები, როგორ მუშაობს ფერები, კომპოზიცია. ეგენი თუ ამიხსნა, მავარჯიშა ცოტა იმ ხატვაში, ხელი გამიწაფა. მაშინ მე რომ წავალ, უფრო კარგ ნახატს დავხატავ და სულ გამომადგება ეს უნარი. ხო შეიძლება მივიდე და აი ვიღაცასთან ხატვა მასწავლე, ხო? და მეორე რომ ხატვართან მივიდე და ნახატი ვიყიდო მისგან. აი რაღაცნაირად თერაპიული ან შეიძლება სხვა ვორქშოპებისგან განსხვავებით რა ხდება იცი ხშირად ადამიანი რაღაც ნუ განსაკუთრებით ის ადამიანები რომლებიც დადიან სხვადასხვა თერაპიებზე ფსიქოლოგს ელაპარაკებიან ძირითადად რა არის ხოლმე ამოცანა რა რომ არის რაღაც ერთი კონკრეტული გაჭედილობა რომელ გაჭედილობაშიც შენ ეშვები იქ პოულობ შენ ტრავმებს თუ რაღაც მოვლენებს, მე ისე იმებს გამოასწორებ და რო გამოხვალ ამ თერაპიული გინდა ფსიქოლოგთან საუბრიდან, გინდა ერთკვირიანი თერაპიული პროცესიდან, იქ რაც შენ დაამუშავე, ის დამუშავებული არის ის რის გამოც იქ მიხვედი. ანუ ის აღმოჩენები შენ თავზე რომ აი მე თურმე ბავშვობაში ის მქონდა და ისევ იმას უკავშირდება ანუ ხო ანუ შენ რაღაცა პრობლემით შეხვედი ის პრობლემა დაამუშავე და გამოხვედი რა ხო და ნებისწერაზე მუღამი ეს არ არის იმიტომ რომ ნებისწერაზე უფრო როგორი რაღაც ხდება იცი მე მართალია აქაც ხდება სიღრმეებში ჩასვლა და ძალიან ღრმავე სიღრმეში, როგორც არის მარცხენა მუხლს და მარჯვენა მუხლს ვეძახი, სირცხვილის და დანაშაულის შეგრძნებიდან გამომდინარე, ანუ სირცხვილზე და დანაშაულის შეგრძნებაზე დგას ყველაფერი რა. და აი ყველაზე ღრმა, ანუ შენში რანაირად სუფევს ეს ორი მოვლენა, მაგას მაქედან იწყება ყველაფერს და ანუ ჩაღრმავება ხდება მიკროსკოპულ დონეზე რაღაცის დანახვა რა, მაგრამ ნებისწერა არ არის ის, რასაც დავინახავთ. ნებისწერა არის მეთოდი, რომლითაც მე შენ დაგეხმარე, რომ დაგენახა. როგორც ხატვართან რომ მიხვიდე. ხო, ინსტრუმენტია. ხო, აი ნახე, როგორც ხატვართან, არა, უნარია. იმიტომ რომ ინსტრუმენტი ფუნჯი და ფანქარია. როგორც ხატვართან რომ მიხვიდე, ხატვარი ხო რო გასწავლოს, რაღაცა ხო უნდა დაგახატინოს რა. აი ეგრე მეც რაღაცაში ხო უნდა ჩაგახედო და ბარემ ყველაზე ღრმა წერტილში გახედებ საკუთარი თავის ისეთში რომელზეც სრული თავდაჯერებულობით ვიტყვი რომ ესეთ რაღაცაში არასდროს არ ჩაგიხედებ მე ხო მონაწილეების სახეები მინახავს აი ბოლო დღეს როცა ამას იაზრებენ თურმე რა ხდება მათ თავს რა უდიდეს სიღრმეებში გახედებ უდიდეს ანუ უმნიშვნელოვანეს რაღაცებს დაგანახებ შენ თავზე მაგრამ მე თუ მკითხავ, ესენი რატო დამანახე? არა, კარგი არის, იმიტომ რომ ეგეთ რამის დანახვა კარგი არის, მაგრამ ამ დანახვების დროს მე გასწავლი როგორ უნდა დაინახო ხოლმე შენში ნებისმიერი რამე, რისი დანახვაც მოგინდება აწდა მარადის. გავიგე, ანუ რეალურად ამ უნარით მივდივარ. ხო, ანუ მე შენ გატან არა იმას, რაც დაინახე. არა, ხო, თუმცა იმასაც გატან, რაც დაინახე, როეული გვაქვს და მაგრამ გატან იმას როგორ დაინახე ამ უნარს, რომ შენ რო გახვალ მე ახალი ნახატის დახატვა თუ მოგინდება, ისევ რაღაც თერაპიაზე წასასვლელი არ იყო ან ისევ მომავალშიც გამოიყენებ ამ უნარს და მაგით იცხოვრებ და სხვანაირი როგორც პითაგორას თეორემას როგორც კი გაიგებ ის სულ გამოგადგება როგორც კი პერსპექტივის კანონებს გაიგებ ხატვაში სულ გამოგადგება
ესე ნებისწერის კანონებს რომ გაიგებ, ყველაფერში გამოგადგება. სულ გამოგადგება და ყოველთვის როცა დაგჭირდება რომ შენ თავში ჩაიხედო გექნება ეს შესაძლებლობა რომ ჩაიხედო ისე რომ ერთი რამე დავამუშავე და მორჩა კი არა აწი როცა მომინდება არც ლევანი მჭირდება აწი არც არავინ არ მჭირდება მე ყოველთვის ვიცი რატო ხდება აწი მაგის მერე ყოველთვის იცი რაც ხდება შენ თავს რატო ხდება და როგორ გააკეთო ისე რომ აი სადღაც თავში რომ ამბობდი ხო და ბანკარით რომ გადაუხვიე ხო აი გაპოვნინო ის წერტილები უბრალოდ გასწავლო როგორ იპოვო ხოლმე ის წერტილები როგორც გადაუხვიე რა მოგცე ამის შეგრძნება თავიდან ბოლომდე მე როგორც ნებისმიერ უნარს შენ რო წახვალ ავითარებ აი დავუშვათ მეორე მხრივ კიდე აი მესამე მეტაფორით ვიტყოდი რომ ნებისმიერ აკადემიას უფრო გავს ვიდრე თერაპიას რატო გავს უფრო აკადემიას აი დავუშვათ რაღაც არქიტექტურის არქიტექტურის ფაკულტეტი დაამთავრა ორმა ადამიანმა ერთმაც ისწავლა ყველაფერი არქიტექტურაზე რაც ასწავლეს მეორემაც ისწავლა მაგრამ ერთმა ააშენა რაღაც შენობა და მეორემ რავი ბანკირი გახდა სიტყვაზე რა მე ხვდი ანუ აკადემიამ თავისი საქმე დაამთავრა მაშინ როცა ცოდნა გადასცა რომ მას მე თუ უნდა და აეშენებინა შენობა და ანუ ნებისწერა გაკვეთილზე მოდიხარ ნებისწერის გაკვეთილზე მოდიხარ სადაც მე ლექტორი ვარ და შენ მოსწავლე ხარ რომელსაც ვასწავლი ხელობას შენი ბედის ნებით წერის ხელობას გასწავლი და არა ის რომ მოდიხარ აქ ჯადოსნურად პრობლემებს გიგვარებ და გიშვებ თუმცა იმისათვის რომ შენი ბედის ნებით წერის ხელობა ისწავლო ამ სამ დღეში მე მომიწევს რომ რაღაცები მოგიგვარო მაგრამ არა იმიტომ რომ ეგ მოგვარებაა მთავარი მიუხედავად იმისა რომ უმთავრესი არის არამედ მთავარი ჩემი მუხტი რატომაც ამას ვაკეთებ არის რომ მე ვიცი რომ ამ მოგვარების დროს 100 დამსწრედან მინიმუმ 20 ან 30 მაინც სწავლობს მოგვარებას. უმეტესად ბევრს რა ემართება გეტყვი. ბევრს ემართება რომ ისე აღფრთოვანდება იმითი რაც დახატა რომ აღარ აინტერესებს ხატვის ტექნოლოგია რომელიც ისწავლა. მაგრამ ეგეც მისი ნებაა. მაგრამ მე თუ მკითხავს მონაწილე რისთვის მოვიდა აღარ ყოფნის არის ეგ ხასიათი ძალიან რო ინთები რაღაცას და მე აღარ ყოფნის რომ მიყვება ბოლომდე ხო იცი რატო იმიტომ რომ იქ რაღაც ანუ მე მართლა არ ვიცი გამიმართლა თუ რაღაცნაირად გამომივიდა რომ ის ფრაქტალს ვეძახი რა ეს 45 ფაქტორი არის და აი ყველაზე აი როგორც ედემის ბაღში სირცხვილი და დანაშაული დაიწყო შენშიც ყველაფერი ამ სირცხვილზე სრულად სირცხვილზე და დანაშაულზე დგას და იწყება დაბადების წერტილში და აი იმ დაბადების წერტილიდან მოყოლებული გიხსნი აი და ისეთ რამეს გებულობ რა საკუთარ თავზე რომ გინდა არ გინდა შენ ტვინს მაინც რაღაც გარკვეული შოკი აქვს რა ამ იმაზე და შეიძლება ყურადღება გადაიტანოს იმისგან რომ რა ფორმით და რა გზით მივიყვანე იქამდე და მე რა თქმა უნდა სულ ვუმეორებ რომ მისმინე ეხლა სადაც მიმყევ ხარ ეგ ერთია მაგრამ როგორ მიმყევ ხარ ამას დააკვირდი თვითონ ტარება ისწავლე და არა სად მივედით იმიტომ რომ აქ და ასეთ ადგილებში არა ასეთი ეს ერთადერთია მაგრამ ასეთ ადგილებში მიხვალ მთავარია ტარება იცოდე რა და აი რაც ეხება იქ არ გაჩერდე სადაც მიხვედი იქ არ გაჩერდე სადაც მიხვედი ხო ხო იქ არ გაჩერდე სადაც მიხვედი მანქანა ყავს უკვე რა და რატო დგახარ რა და თვითონ რაც ეხება ეს თამაშსაც რა ბარემ გეტყვი მაგაზეც რა ანუ თამაში ფორმაა ანუ არაფერი მასში ჯადოსნური არ არის ან არაფერს არ ანუ რაღაც ესეთი სიტყვაზე 1-2-ს უკითხავს რომ აი ლილას არაფერი ლილასთან კავშირია აი სინამდვილეში რა არის ეხლა გეტყვი სილაბუსი რო აიღო 91 ნაწილად რო დაყო და დაფაზე რო დააწყო და რა გამოგივა რა რომ სილაბუსი ანუ დავუშვათ ჩემი ტრეინინგი თუ უნდა ყოფილიყო
ან სხვა ტრეინინგებზე თუ ხარ ნამყოფი ხო როგორ რაღაც თანმიმდევრობა აქვს 7 საათიდან 8 საათამდე ეს ხდება 8 საათიდან 9 საათამდე ეს ხდება და თელი შაბათ-კვირა 2 დღე-ნახევრიანი პროცესია თელი შაბათ-კვირის განმავლობაში შენ იმას სწავლობ იმ თანმიმდევრობით როგორც ლექტორმა მოიგონა ნებისმიერი შემთხვევაში ეს თანმიმდევრობა წინასწარ აღარ არის განსაზღვრული და მონაწილეები ამ კამათლის გაგორებით თუ რაღაცით სადაც მოხვდება მათი ფიგურა მკარნახობს მე როგორი თანმიმდევრობით მოვყვე რაც ყველა შეხვედრას ხდის უნიკალურს გარკვეულწილად ნება არის რომ მონაწილეები მკარნახობენ მე რა ვთქვა და არა მე ვკარნახობ მონაწილეებს ჩემთვის ძალიან საინტერესო ხდება იმიტომ რომ მე მავითარებს იმიტომ რომ ერთი და იგივე რაღაცა მიწევს რომ ვთქვა რომ ნახე აუ ეს მე ჯერ ნათქვამი არ მაქვს და ეხლა ეს ისე უნდა აუხსნა რომ ეს ნათქვამი არ მაქვს და მეორე დღეს მეორე თამაშზე პირიქით ეს ნათქვამი მაქვს და ეს არა მაქვს ნათქვამი და ხო ხდებია წიგნში რაღაცა ჩემთვის უზარმაზარი გამოწვევაა რომ ისე მოვახერხო ახსნა ამ ყველაფრის რომ ეგრე კი არა რომ ჯერე საფუძვლები უნდა გაიგო და მე ის უნდა არამედ როგორი თანმიმდევრობითაც არ უნდა მოხდეს მე მომიწევს რომ აუხსნა და ეს მე მართობს აღარ არის მოსაწყენი რომ ყოველ ჯერზე მე კიდე რა ხდება იცი მონაწილეები ორჯერ მოდიან და სამჯერ ესწრებიან. ანუ 3 დღე არის. ესე იგი თვითონ თამაში არის თვითონ 3 დღიანზე მოდიან ორჯერ და სამჯერ. იმიტომ რომ მეორე დრო ესწრები ამას და უყურებ ჯერ ისე სხვა თანმიმდევრობით ყვები, სხვანაირი არ გავს რა არც ერთი ერთმანეთს, მაგრამ ხო ისე თვითონ თამაში 3 დღიანი არის, ესე პარასკევს საღამოს იწყება. იმაზე რა ქვია 7 საათზე 12-ის ნახევრამდე ღამე ერთად ვარ და მე შაბათს დილის 11-დან ღამის 11-მდე და კვირას დილის 11-დან ღამის 11-მდე და ანუ 12 საათი ანუ პრაქტიკულად 29 საათი ესე ინტენსიური ეს არის რა ქვია ტვინის ადუღება არის რა და ეგ ანუ არ იღლები ეხა უბრალოდ იღლები მაგრამ ეგ სასიამოვნო დაღლა და თვითონ თამაში ანეიტრალებს ამას სიმსუბუქეს აძლევს მაგრამ ჩემთვის ეს თვითონ ეს დაღლაც ინსტრუმენტია იმიტომ რომ ეს თითქოს პიკავს და აი ბოლო დღის ბოლო ნაწილში ბოლო რამდენიმე საათში აი მართლა გეუბნები მე ეს არის ალბათ ეს სახეებს ხედავ ხოლმე რა რომ აი ფეთქდება რა გონები მანამდე ხო იმიტომ რომ სანამ დაიღლები მაინც ეს რაციო გეწინააღმდეგია გონი გეწინააღმდეგია რომ იღლები მე უკვე რაღაც შენ ავთენტურ თან რაღაც სინქრონში ხდება რომ დაღლასთან ერთად უკვე საკმარისი ბევრი ინფორმაცია შემოვიდა რომელსაც ეჭიდავებოდი და მე რო უკვე შემკვრელ ფაქტორებს რო გიდებ ანუ უკვე შო და ეგრევე ხვდები რა და აბსოლუტურად ყველაფერი გათვლილია მე ვარ ძალიან რაღაცერი ინჟინრული მაგიტო თქვი ძალიან ანუ ეს ყველაფერი ძალიან რაციონალური აი შეიძლება პირველ ნაწილში ჩვენ საუბარში ვიღაცამ ისმინა და ძალიან რაღაც რელიგიური კონტექსტით და რაღაცით ვილაპარაკეთ მაგრამ მე რომ იცნობდე მიხვდები მე ძალიან ლოგიკური, ძალიან თანმიმდევრული ისა ვარ რა ქვია, აი მათემატიკურია რა ჩემი მსჯელობა რა და შესაბამისად მე მივხვდი ანუ. ხო და ეს მათემატიკა ჩემთვის არ იყო ეგეთი გაუგებარი პირიქით. არა ხო ის ნაწილი რომ მე გასარაცამდე გასაკვირ ხო თითქოს ერთმანეთს გამორიცხავს და ადამიანი თუ რაციონალურია მაშინ არ უნდა იყოს თქვა ესეთი სულიერებაზე არ უნდა საუბრობდეს მაგრამ ნუ აი არ გამოირიცხება ხო არ გამოირიცხება ხო და ანუ პროცესი ესე დალაგებულია გათვლილი მაქვს ყველაფერი რა როგორც არ უნდა მოხდეს იმიტომ რომ უკვე რამდენჯერ ჩავატარე ერთი 30 ჯერ უკვე ჩავატარე და მე მაქედან რომ მივდივართ ჩემთვისაც ჩავთვლი იმიტომ რომ რაღაც მომენტ ჩავიცილებ მოვალ კი აუცილებლად რამდენი დღე არის მე კიდე რაც ვიცი რომ მუშაობ ხო საკუთარ თავზე არა მისმინე ნახე თვითონ ეს პროცესი 3 დღეში როგორც აი პითაგორას თეორემა მე შენ 3 დღეში გასწავლე მე არ შემიძლია კიდე 3 დღე დავახარჯო იმას რომ კიდე გასწავლო პითაგორას თეორემა გასწავლე ერთადერთი კიდევ რაც მაქვს არის 4 შაბათის შეხვედრებს ვეძახი რა ანუ მეორე ნაწილს რასაც ვთავაზობ ხოლმე მომხმარებელს არის რომ 4 შაბათის შეხვედრებზე იაროს 9 შეხვედრაზე მეტზე არ უშვებ
იმიტომ რომ მაშინ უკვე შემეჩვია და ეგ არ არის ჩემი დამოკიდებულს ხდი უკვე ხო ანუ არ მინდა ესე იგი თვითონ დაიწყოს და ეხლა რა ხდება ამ 9 და რა ხდება ამ 9 შეხვედრაზე აი პითაგორას თეორემა იცი უკვე ახალს არ გასწავლი არაფერს მაგრამ მომაქვს განსაკუთრებული ამოცანები აი რა თოფურია წიგში რო იყო ხოლმე რა რაც და ანუ მომაქვს ისეთი кейსები სადაც ეს რაც უკვე ვისწავლეთ ნებისერის თეორემა აი ეს ნებისერის თეორემა აბა დავუშვათ პირად ურთიერთობებში როგორ გამოიხატება ან კარიერაში და ამაზე ვსაუბრობთ რა და ამის განხილვა ხდება ხოლმე და რაღაცა აღრმავებს ოღონდ ეგ არ არის საკუთარ მისმინე ნახე მე უფრო მეტად გათავისუფლებ შენ ნებისწერა თვითონ. პირველი ხო სიტყვა თავისუფლებასთან არის ხო კავშირში. ანუ თვითონ ჩემი ამოცანა არის შენ მოხვიდე და წახვიდე თავისუფალი. თავს მოხვეული რაღაცეებისგან თავისუფალი. და თითქოს მიხვდე რეალურად მართლა შენ რა გინდა. შენსა და მოხეულ შორის განთავისუფლდე. შესაბამისად მე თუ კიდევ ჩემი პროცესით რამე მოგახვიე ანუ თუ გითხარ რომ გახვალ ეს უნდა აკეთო ესე იგი მე კი არ გაგანთავისუფლე არამედ სხვისი მოგაშორე და ჩემი მოგაწევე მე დაახლოებით ნებისწერაზე ვამბობ ხოლმე რომ იცი როგორი მომენტია ჩემი აზროვნება ასეთია რა მე გეტყვი ნახე გახედე აგერცაში დავუშვათ კურდღელია რა ღრუბლისგან და შენ შეიძლება ადგე მოხვიდე გაიხედო და აი ხედავ თითი გავიშვირო ზუსტად აი ხედავ აი თითის ზერა გააყოლე და აი ეგ არის ყური და შენ რო დაინახავ რას ვეძახი მე იქ ყურს ეგრევე დაინახავ თელ კურდღელს მას მერე რაც შენ დაინახე ის რაზედაც მე თითი გავიშვირე შენ მე აღარ გჭირდები შენც ხედავ და მეც ხედავ კლასიკური გურუსგან განსხვავებით სიტყვაზე რა იქნება ხო ვიღაცას უნდა არ მინდა ცუდად გამოვიდეს ვიღაცას უნდა რომ იყოს გურუ ვიღაცას უნდა იყოს თერაპევტი ვიღაცას უნდა იყოს კოუჩი რაც ნიშნავს რომ კურდღელს მე ვხედავ აქ მაქვს მე ინფორმაცია კითხე რაც გინდა და გიპასუხებ შენ ვერ დაინახავ მაგას შენ უნარი არა გაქვს ხო მე თან თითქოს მან რაღაც იერარქია შემოდის ხო შენ და მე ვიზახი რომ მაქსიმუმ შენგან რაც მივიღო მადლობა რომ დაგანახე მას მერე რაც დაგანახე სრულად დავკარგე რამე ანუ არ არის რამე რასაც მე ვხედავ და შენ ვეღარ ხედავ პირიქით ბევრი მონაწილე მოსულა და მე ამ კურდღელს რაღაც ულვაშებზე ვაკვირდები როგორი ულვაშები და ის მოდის და მიყვება რომ იცი რა გუში რო აკვირდებოდი და კუდი ისეთი ფუმფულა აქვს და ანუ რაღაც ახალი მითხრას ხოლმე ნებისწერაზე რომელიც მართალი ხარ მაგრამ იმიტომ რომ მას შენს და მეც გვაქვს თვალები მე უბრალოდ გაგახედე რა და ეხლა შენი თვალები იქ რას დააკვირდება და შეიძლება შენ მე გამამდიდრო ზუსტად ისევე როგორც მე შეიძლება იმიტომ რომ იქ ბევრი რამეა სანახავი რა და შენ რომელ მონაკვეთს დააკვირდები და მე რომელ მონაკვეთს დავაკვირდები მაგრამ თვალი ორივეს მე არ გიხურავ რა შენ სწავლობ ამ პროცესში შენ თვითონაც აბა რა თქმა უნდა ანუ რეალურად რაც თქვი ეგ არის იმიტომაც ეგრეც იმიტომ დავადიზაინერე რომ ყოველ ჯერზე ჩემთვის ყოველი ჯერი ჩემთვის არის რომ თითქოს ახლიდან მოვისმინე იმიტომ რომ სულ სხვანაირად მომიწია მოყოლა რა და თან ხო ვითარდება ეს მოყოლის ფორმაც და ადამიანებიც რა თქმა უნდა თავისთავად უნიკალურები სხვადასხვა პერსპექტივას მაძლევენ იმიტომ რომ სხვადასხვანაირი კითხვას ვისვენ და მე სახში რომ მიდივარ მე ჩემი თავგადო მე ჩემი სამაკ ხოლმე და იგივენაირად სხვა მონაწილეებიც მოდიან ხოლმე ორჯერ სამჯერ ზოგი ყოფილა ხუთჯერაც რა მართლა ანუ მე შეგიძლია კიდე გაიმეო რა ამას ამბობ ოღონდ მეორედ რომ მოდიხარ აღარ თამაშობ მაყურებლის როლში ხარ მაგრამ რაღაც პერიოდში ესწრები და რაღაც რა მუღამი აქვს ნახე შენ რო პირველად იყავი ეს რო გაიაზრე ეს თელი როგორ წერო შენი ბედი შენი ნებით შემოვიდა შენში მაგრამ ჯერ ხო თეორიულად მოისმინე და მე რო გახვედი ცხოვრებაში
რაღაცები მოხდა, უეჭველი ხდება რა, არც ერთი მონაწილე. პრაქტიკაში უნდა გამოიყენო. აი პრაქტიკაში რომც არ გინდოდეს შემოგეყენინება. გასაგებია, ხო. და რაღაც თითქოს ველში შედიხარ. გინდა არ გინდა შედიხარ. და მე რაღაცნაირად უკვე დავუშვათ ერთი თვის მერე ან ორი თვის მერე კიდევ ერთხელ თუ მოდიხარ და მაყურებლის როლიდან ამას თუ უყურებ, კიდევ ერთხელ ამას რო ისმენ და უკვე გაკეთებული გაქვს ეგ რაღაცეები. თურმე რას გულისხმობ და პირველ ჯერზე რომ ვერ გავიგე, ეხლა ვგებულობ და კიდევ ერთი მაგარი მუღამი რასაც აქვს, გარდა იმისა რომ სხვანაირად ისმენ, იმიტომ რომ მე სხვანაირად ყვები, იმიტომ რომ სხვანაირად არც ერთი არ გავს რა ერთმანეთს. თუმცა დასკვნა ერთია, მაგრამ არც ერთი არ გავს ერთმანეთს. კიდევ ის მომენტია რომ შენ რო უყურებ სხვა მონაწილეებს, რომლებიც პირველად არიან და უყურებ ისინი იმათ როგორ ესმით და ხვდები რომ იმას გონია რომ გაიგო ეხლა. იქამდე არ მისულა. მაგრამ ჯერ რო არ გასულა ცხოვრებაში და არ დაემართა ის რაც გაიგო, შენ ხვდები რომ ამ კონტრასტში შენ უფრო მეტრამეს გებულობ. აი როგორც კინო მეორე დრო ნახო, ოღონდ უფრო ღრმად რა, რაც ეგეთი პროცესია რა. წაიკითხავ და მე კიდევ რო წაიკითხავ სხვა განვითარებაში და ოღონდ აი წარმოვიდგინე კიციგზო კიდევ მეორე დრო წაიკითხავ, ოღონდ მეორე დრო წაიკითხო ვიღაცასთან ერთად, რომელიც პირველად კითხულობს და ცოტათი ისევ ზემოდან კი არა, არამედ უყურებდე როგორ ის როგორ აღიქვავს იმასთან შედარებით შენ როგორ აღიქვავ და აი ამ კონტრასტში კიდევ ერთი აღმის შრეგემატება და ეგეც კიდე რაღაც მუღამი აქვს მაგას. კი, რაღაც მუღამი აქვს. და მოკლედ არიან მონაწილეები, რომელიც ორჯერ მე ანუ ისევ იმეორებიან. განმეორებითად ყოფილან. და მაგ დროს შეიძლება რაღაც გინთებს თავიდან თავში რაღაც ხო კიდე? აუცილებლად გინთებს, იმიტომ რომ მე 30 ჯერ ამინთო და არ შეიძლება რომ ყოველ ჯერზე სხვადასხვანაირი არის რა. და ისე ჯამში რა, რომ დაფიქრდე რას გაძლევს რა. საბოლოო ჯამში რომ შენ თუ შეგეძლება რომ შენი ნებით შენი ბედი წერო, შენი ცხოვრება იქნება ისეთი როგორიც შენ მოგეწონებოდა, ზუსტად ისეთი და დროულად გაწელვის გარეშე. ანუ გამოძერწავ შენი ცხოვრებისგან იმას, იმიტომ რომ ნახე ეგრე კი არ თქვი, გამოძერწავ შენი ცხოვრებისგან იმას, რაც გინდა თქო, ეს არ იქნებოდა სიმართლე, იმიტომ რომ ისედაც რაც გინდა, მაგი იძერწება. მაგრამ გამოძერწავ შენი ცხოვრებისგან იმას, რაც მოგეწონებოდა, რომ გამოგეძერწა და აღარ მოხდებოდა შემთხვევითი გადახვევები და ზუსტად ისე გამოიყვანდი. და ალბათ რაღაც თვითკმარობის და ჰარმონიის შეგრძნება გაქვს. კი, აი დღეს ერთ-ერთ გასაუბრებაზე ქალბატონს ველაპარაკებოდი და ძალიან კარგ წერტილში მივედით ერთად რა, რომ საქმე იმაშიც არ არის, რომ რამე შეცვალო. აი საქმე იმაშია, რომ იცი რომ ეს გაქვს. სულ რომ არ გამოიყენო. აი წარმოვიდგინე, ზუსტად იცი რომ აი რავი თუ გინდა შენ თვითფრინავის იმის არ იყოს რა, რომ თუ აირჩევ რომ თვითფრინავში მოკვდები და თუ არ აირჩევ არ მოკვდები რა. თუ აირჩევ რომ საქმეები კარგად მიგდიოდეს, წაგივა, თუ არა და არა. კი. ეს თუ იცი, რომც არაფერი არ აირჩიო, მაინც მაგარი რამ იცი. ეხლა კაკრას ვარაციონალურებ, ხო გახსოვს მანამდე მამაოჩვენოზე რა თქვი. ჯერ მე მოვიპოვე რაღაცა, რომლითაც მე შევძელი რომ სამყაროს ვენდო და მოვეშვა. როგორ უნდა მოვდუნდე ამ ცხოვრებაში თუ კი მე კი ვიტყვი, რავი, მოვდუნდები, მივენდობი ცხოვრებას. თუ ვერ მოიპოვე, რას მივანდობ ცხოვრებას, თუ კი მე ჯერ არ მიჭირავს ის, რასაც მივანდობ ცხოვრებას, რა. მე უნდა ვიცოდე, რომ მე აი ის მაქვს რითითაც შვიდად შემიძლია ვიყო. და თუ არ მჯერა რომ ეს მაქვს და თუ არ ვიცი რომ ეს მაქვს, აი მჯერაც არ არის, ნახე მჯერა სახიფათოა. მე მგონი უფრო არ ვიცი. ხო, არ ვიცი. იმიტომ რომ თუ მჯერა ისე თუ აი ვერაცნობიერებ. თუ კი მე არ დავინახე ჩემი თვალებით, რასაც ამ სამ დღეში რომ შენ ეს ძალა გაქვს. მაშინ შენ ამ ძალას სულ ებღაუჭები და როგორც კი დაინახავ რომ შენ ეს ძალა გაქვს, შენ ამ ძალის სხვისთვის მიცემა, მათ შორის სამყაროსთვის
გიადვილდება. შენ არაფრით არ მისცემ ამ ძალას სხვაში გულისხმობს სამყაროს ღმერთს ან შენს მოყვას. ხო, უმაღლეს ძალას. არა მარტო უმაღლეს ძალას. შენს მეუღლეს ეტყვი, რომ შენი ნება იყოს. შენ ძალას გადასცემ მას, მაგრამ სწორედ შენი ძალით გადასცემ მას. შენი არის ის ძალა, რომლითაც ამას გადასცემ. თუ შენი არ არის, შენ ვერ გადასცემ ვერაფერს და მაშინ შეშინებული ხარ და მაშინ ფიქრობ, მოვიპოვო ეს ძალა და ცოტა ვინმე მარ წამართვას. მაგრამ როგორც ხვდები, რომ წართმევას არ ექვემდებარება, შიშიც გადის. შენშიც კი არა შენში გადის. ხო, არა, შიშიც გადის. შიშიც გადის, ხო, მართალი ხარ. ანუ მაშინ მე არც უნდა ვებღაუჭებოდე ამ უნარს და მაშინ მე შემიძლია რომ ვთქვა რომ ღმერთო იყოს შენი, ჩემი ნება იყოს შენი. იმიტომ რომ აღარაფერი აღარ არის რა მაგ დროს. არ გეგონოს რომ ეხლა რასაც ვამო მე ვახორციელებ. აი ძალიან უცნაურია და თითქოს როგორი მომენტი არის, იცი რომ უნდა გესმოდეს რომ ეს აბსოლუტური მდგომარეობა არის რა. თუ მაგას განახორციელებ, მე არ ვძახი რომ ანუ მე ვიკარგები, მეკარგება ეს მდგომარეობა, შემეშინდება ხოლმე. აბა ეხლა მოდი და ნაჯახით გამომეკიდე, იყოს ნება შენი თქო, ხო არ გეტყვი. ადამიანები ვართ. ხო და აი ადამიანები ვართ. მაგრამ შეგვიძლია რომ დავუბრუნდეთ ისე. ხო, აი თეოზისი, ქრისტიანული ფუძე, მართლმადიდებლური ფუძე არის, რომ ჩვენ კი ვართ ადამიანები, მაგრამ ღმერთი განკაცდა, რომ კაცი განიხრდოს. ანუ ჩვენ ვართ ადამიანები, რომელსაც ეს უნარი არა გვაქვს, რომ მივენდოთ, მაგრამ მაგისთვის ვართ, რომ მივენდოთ. აი, პარადოქსულია, ხვდები? ამაზე მეტი შენ არ შეგიძლია ქნა, ანუ ამაზე მეტი აზრი არ შეგიძლია იპოვო. ანუ აზრი 1000 შეიძლება ქონდეს, მაგრამ იცი რის თქმა მინდა რომ აი მთავარი არსი, ანუ ცხოვრების? მთავარი არსი რომ უარსო იყოს. რა მიხდი, ანუ თვითგაუქმებად იდეასავით არის. როგორი მომენტი იცი რომ შენ ხარ ადამიანი, რომელსაც არ შეუძლია რომ აი ამ სიმშვიდეს მიაღწიოს, მაგრამ სიმშვიდე კი არ არის თავისთავად ფასეულობა. არამედ ადამიანმა განივითაროს თავისი თავი იმ მდგომარეობაში, როცა შეძლებდა რომ ამ სიმშვიდეს მიაღწიოს. ანუ ნახე რას ვამბობ, სიმშვიდე კი არ არის არამედ თვითონ ის მდგომარეობა. ის მდგომარეობა, რომელსაც შეუძლია ეგ სრულფასოვანი სიმშვიდე სიტყვაზე. აი ეს მდგომარეობა, რომელიც არა გაქვს, რატომაც შენ თქვი, ხო, მაგრამ ჩვენ ადამიანები ვართ. ხო, ჩვენ ადამიანები ვართ, მაგრამ ადამიანობა ნიშნავს მაგ განხრთობას. ანუ ღმერთობას არ ნიშნავს. მივხვდი, ანუ უბრალოდ ადამიანებს გვაქვს ის შესაძლებლობა, რომ აი ეგ უნარი მოვიპოვოთ. ხო, და თუ ზუსტადაც ადამიანობა ნიშნავს მაგ უნარის და ვერა მაქვს. და მე მივისწრაფი თავისთავად ცალკეულ სიმშვიდეზე, წარმატებაზე და რაღაცეებზე მივისწრაფი. მაშინ როდესაც უნარი რომლითაც ეგ ყველაფერი შემიძლია რომელიც მაქცევს მე ადამიანად. აი ნახე დააკვირდი ეგეთ რაღაცა დეტალს. ძალიან ხარ არც კითხვებსაც არ გასვენებ მაგრამ ჩვენ ხო თქვით თავიდან მე კითხვებს არ ვსვამ. კი ბატონო. იცი რას დააკვირდი? აი ყველა ცოცხალი არსება ესე მწკრივში დავარლაგოთ და დავინახავთ ესეთ რაღაცას. ნუ პრიმიტიულად რო თქვა, დავუშვათ მცენარე, ცხოველი და ადამიანი, მაგრამ იქაც მთელი გრადაციაა, ხო? დავინახავთ რა, რომ მცენარე ერგება გარემოს. ანუ მცენარე ამოდის იქ, სადაც იმ მცენარის არსებობისთვის საჭირო შესაბამისი პირობები არის. ცხოველიც ერგება გარემოს. ადამიანი ერთადერთი რამ არის, რომელსაც შეუძლია მივიდეს და თქვას, რა ეს თახო არ მოუჭრათ აქ და კორპუსები ავაშენოთ სიტყვაზე, რა მიხდი, ანუ ადამიანს შეუძლია გარემო მოირგოს. მეტაფორულად ეს გამოხატულება იმისა, რომ მცენარეს ნება არ გააჩნია.
ცხოველსაც ეს ნება არ გააჩნია. ადამიანს გააჩნია. ხო, ადამიანი შემოქმედია, ანუ გამოხატული, ანუ ადამიანის არსი არის რომ ქმნას. ადამიანის არსი არის რომ განა მოვლენაში გაიაროს, არამედ მოვლენის ავტორი იყოს. ისევ რელიგიურ მეტაფორაში თუ წავთ, ღმერთმა თუ კი ადამიანი შექმნა ხატად თავისად. აი, რო დაფიქრდე, ხატობა, ხო, რაღაცის ხატი თუ არა, რაღაცის მიმსგავსება, ხო. ანუ შენ თუ ეხლა მე დამხატავ, შენ ხარ შეიძლება რომ მე დამხატო და თქვა ბურთი დახატო და თქვა რომ მე, ანუ რაღაც უნდა მგავდეს. ხო და ამავდროულად უნდა მგავდეს რაღაც ძირითადი მახასიათებლებით, ცხვირის ფორმით, ყურებით. უნდა მგავდეს ცენტრალური მახასიათებლებით, თორე თუ ცენტრალურით არ მგავს, ღმერთის და შემოქმედის ცენტრალური მახასიათებელი არის შემოქმედება. და ამიტომ როგორ შეიძლება რომ მე ვიყო შემოქმედის ხატად და ეგ ცენტრალური მახასიათებელი არ მქონდეს? გეთანხმები. გამოდის რომ ხო ხტები, ამიტომ გამოდის რომ მთელი არსით შემოქმედი ვარ. მე უბრალოდ ის არის რომ მე უბრალოდ სადღაც აი სუბოლო წერტილი ამ ყველაფრის არის რომ მიხვდე რომ ხო იცი აი ედემის ბაღში რომ დავიწყეთ მსჯელობა რო გითხარი რომ სრულყოფილებისთვის ყველაფერი უნდა გქონოდა ადამიანს და ევას. მათ შორის ერთ-ერთი რამე სრულყოფილებისთვის რაც უნდა გქონოდა იყო ნება. ერთ-ერთი ერთადერთი კი არა, ხელიც უნდა ქონოდა ფეხიც, ხიარულებაც და რაღაცა ერთ-ერთი რამე იყო ნება. იმიტომ რომ თუ ნება არ ექნებოდა, მაშინ განა იმიტომ რომ ხო და აქ არის, განა იმიტომ რომ ნება ყველაზე განსაკუთრებული რამ არის. უბრალოდ ნება ერთ-ერთი იმ მრავალთაგან რამ არის, რაც სრულყოფილებას გვაძლევს. მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ნება ისეთი რამეა, რომელსაც უნდა ჩაებღაუჭო. ამას არ ნიშნავს. უბრალოდ ერთ-ერთი კომპონენტია სრულყოფილებისთვის და როგორც კი ამას გაიგებ, მიხვდები რომ ნების წერაზე, იმიტომ კი არ დამოხვიდე რომ ჯადოქარი გახდე, რომელიც ცხოვრებას ქმნის. ნების წერაზე და სურვილები აისრულო. სურვილების ასრულების ის კი არ არის მარათონი რა. ნების წერაზე იმიტომ დამოხვიდე რომ შეძლო რომ მიხვდე რომ აი ეს ამხელა თავისუფალი ნება არაფერი არ არის. და ეკუთვნის სხვას, მას ვინც მოგცა. მაგრამ შენგან ვერ გავა, მუდამ შენთან უნდა იყოს. შესაბამისად, შენ უნდა მიაღწიო იმ უნარს, ადამიანურ იმ დიდებულ უნარს, რომ შეძლო რომ თქვა, რომ ეს ნება მოვუშვი. მაგრამ სწორედ ეს მოშვება არის კიდევაც ნების უმაღლესი განხორციელება რა. მინდობა. სამყაროს მინდობა, დაუშვათ ეგეთ ენაზე რო ვთქვათ. სხვათა შორის ერთი უცნაური რამ არის რა. მეც მქონდა ეგეთი მომენტი, რომ ვფიქრობდი, ერთხელ გამოვიჭირე ესეთ რაღაცაზე, რომ მივხვდი, რომ იმიტომ რომ სიტყვაზე შეიძლება მცხვენია, ან ვიღაცამ შეიძლება განსაჯოს ან რაღაცა თქვას, რომ ქადაგებს, ან რაღაც ამის გამო შეიძლება ვიხმარო ხოლმე ღმერთის ნაცვლად სიტყვა სამყარო. ხო და მე მივხვდი რომ რაღაცნაირად ან არც ის უნდა თქო რომ ვინ არის სამყარო? ანუ სამყარო არაფერი არ არის. სამყაროს როგორ უნდა მივცე რამე. ამიტომ მე თუ არ მცხვენია გავბედავ და ვიტყვი რომ ღმერთს ვიცე რა. იმიტომ რომ ეს შენიღბული, ანუ ბევრი აი ეს სულიერებაში რო ტექსტებით გამოდიან ამბობენ რომ მე შენ სამყაროსაც ეტყვი იმას დაგიბრუნებს რატო სამყარო ღმერთის ქმნილებაა? ან მაშინ ესე თუ მანდ მიდიხარ სამყაროზე, ან უნდა თქვა რომ სამყარო ქვა არის, ანუ დედამიწა რაღაც ქვა არის კოსმოსში და რავი კოსმოსია რა სიტყვაზე და ცივია, არაფერი სამყაროს უფეხებზე კიდია. ან თუ აპერსონალიზირებს სამყაროს ვაქცევთ ხატად. კერპად, ბოდიში ხატად კი არა. სამყაროს ვაქცევთ კერპად. და რატო?
მე მგონია მანდ არა მე რა მიზეზი მგონია მცი მე ვარ აგნოსტიკი სიტყვაზე გამიგია რომ ამბობს ადამიანი შესაბამისად ალბათ ეს სამყარო იმიტომ შეიცვალა რომ ვისაც ღმერთის არ წამს რომ მათთვისაც აღსაქმელი და მისაღები მაგრამ სისულელე გამოდის იმიტომ რომ თუ აგნოსტიკია აგნოსტიკი კი არა სამყარისტიკია ანუ აგნოსტიკმა მაშინ ილაპარაკოს ნეიტრალურად თუ კი მე ვიძახი რომ აგნოსტიკი ვარ და ამიტომ ღმერთის ნაცვლად სიტყვა სამყაროს ხმარობ აგნოსტიკი კი არა ვარ გნოსტიკი ვარ რომელმაც ვიცი რომ სამყაროა რაღაც არსება უბრალოდ ეს უაზრობად მიმაჩნია სამყაროს გაპერსონა ანუ სამყაროსთვის პერსონის მიცემა პირის მიცემა სამყაროსთვის იგივე არის რომ ღმერთზე ლაპარაკობ ოღონდ სახელსწული რა და რა აზრია ალბათ მაგიტო რომ სხვა ადამიანები გაითვალისწინო ხო აი ვითომ მაგიტო აკეთებ ხო მაგას ვით მაგით ანუ სირცხვილის გამო კი არა ჩემ შემთხვევაში მივხვდი არა შენ არ განმისჯიხარ მე ჩემ თავზე ვამბობ თორე არც მე მიყია რომ ანუ გამსაჯე უბრალოდ მეც დავფიქრდი საკუთარ თავზე რატო ხმარობ სამყაროს თუ ხმარობ ალბათ მაგიტო რომ სხვა ადამიანებს ხო მაგრამ მატრაკეცობა ხო რო დაფიქრ და პრინციპი რა შეთვალისწინებ რა მინდა იმ ადამიანს თუ უნდა ანუ იმან თუ უნდა მოისმინო როგორც უნდა მოისმინო იმ ან ვისაც ითვალისწინება არალოგიკური არის იმიტომ რომ ისიც გამოდის რომ სიტყვა ღმერთს ანაცვლებს სამყაროთი რა კიდევ აი ეგეთი სიტუაცია ღმერთი და სიტყვა ღმერთის ნაცვლად იხმარენ ხოლმე ყველაფერი სიყვარულია რა ბიჭო ყველაფერი სიყვარული აი რას ნიშნავს არც სიტყვა სიყვარული იცი არც სიტყვა ღმერთი იცი და უბრალოდ ერთი სიტყვით ჩაანაცვლე მეორე სიტყვა და ეხა გონია რომ ღმერთის სიყვარულია ამის მაგივრად კიდეც თქვი რომ ღმერთის სიყვარულია თქვი მოკლედ სულ თითქოს ვერიდებით ხო სიტყვების მატრაკეცობთ რა მარტივად რო თქვა გვინდა რომ ვიხმართ გულში ანთებული არის ღმერთი და მე ვნიღბავთ და 1000 სხვა სიტყვით ხო, ну თუ არის ანთებული ვიღაცის ხო, ჩვენ შემთხვევაში. თუ ხმარობ ეგეთ სიტყვებს, ესე იგი ანთებულია. მე არ ვიძახი რომ ყველამ უნდა იხმაროს, ყველას შეანთებულია. ხო, თუ ანთებულია. და არც იმას ვიძახი რომ ვიციც ანთებული არ არის, ის ცუდია ან რამით ნაკლებია. უბრალოდ ერთადერთი ლოგიკა არ მესმის იმისი, ვინც იძახის ის ყველაფერი სიყვარულია. არა და ჩაანაცვლა ადრე იყო რომ ღმერთი ყველაფერია რა სიტყვაზე. ან მე სამყაროს მივენდობი. რა სამყაროს მივენდობი? ვინ ანუ თქვი იმაში რას გულისხმობ რა და თუ არა და ეგეთი ენით არ ილაპარაკო ვინ გაძალებს? თუ შენ ათეისტი ხარ, არ მიგაჩნია ანუ ძალიან კარგი არის მე შემილია სიამოვნებით დავждები და ათეისტად ზუსტად იგივენაირ თემებზე ძალიან ანუ ჩემში ეს ორივე მხარე წონაში ერთმანეთს ალბათ უფრო ხო ხდები აი კვანტურ ფიზიკას ზოგადად პარალელს ავლებენ თქვათ ზოგი ღმერთთან და რაღაც კანონზომიერება არის ველია და შეიძლება აქედან მოდის ვცდილობ რომ ავხსნა ეხლა თორე ჩემ შემთხვევაში მართლა არ არის გულწრფელი მაგრამ მე ღმერთს ხო გულწრფელია აი ყველაზე კაი სიტყვა არის ეხლა დავუფიქრდი, ოღონდ აქამდე არ ვიყავი დაკვირვებული, მადლობა ამისთვის. ეხლა დავუკვირდი, რომ სამყაროს ხმარობ, იმიტომ რომ ეს თავს მოხვეული აღმოჩნდა, ეხლა გავიაზრე და იმიტომ რომ მე მწამს ღმერთის და ჩემთვის მაშინ რატო მალა? ხო. რატო არ ვამბობ, რატო ვერიდები? მეც ეგრე დამემართა, მეც ხმარობდი და უცებ მივხვდი რომ ეს ზუსტად ეხლა რაც შენ მითხარი ზუსტად. ეხლა გავეცნობიერე რომ და მეც ერთი მომენტი გავეცნობიერე და მივხვდი რომ რატო, რა თუ მინდა არ ვიტყვი და თუ არა და ვიტყვი, რა მე მწამს და ალბათ ყველაზე ისეთი ბედნიერება არის ადამიანი ჩემთვის პირადად იმ მდგომარეობამდე მისვლა, როცა აი თავისუფლად შეგილია საუბარი, რასაც ფიქრობ, როგორც ფიქრობ და არასდროს არ მოგზდევდეს ის რაღაც ქვეაზრი, რომ ვიღაცა ამის გამო გაგაკრიტიკებს და ამიტომ ბოლომდე არ იყო გულწრფელი. ალბათ ეგ თავისუფლება არის, ხო? რა თქმა უნდა. აი ხო. და მივიღწვი რაღაც ფიქრობ, რომ ჩემი პიროვნული განვითარება ეძღვნება თითო ნაბიჯი ამას, რომ მივიდე მაგ წერტილამდე. მართალია და ყველაზე კაი წერტილი არის დაიწყო იქიდან რომ რავი თუ გეღმერთება რას სამყაროა რა
კი და უფრო მეტად გავაცნობიეროთ და დავუკვირდეთ ზოგადად და ვიყოთ გულწრფელები. ხო, ეს ყველაზე კაი სიტყვა რაც იყო გულწრფელი. გულწრფელად მე ღმერთი მინდოდა მე თქვა და რავი რატომ მართალია. ლევან, როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი, რომ ნებისწერაზე მოსვლა ჭირდება, ან უნდა ის სწორ სიტყვას ვერ ვპოულობ. აი, ცუდად არ უნდა იყოს კარგად, თქვა, ცუდად უნდა გრძნობდეს თავს. არა, უფრო როგორი პარამეტრით შეგიძლია მიხვდე რა, რომ დასვა ასეთი კითხვა რა, რომ მე რასაც ვიტყოდი ხმამაღლა, რომ მინდა და როგორიც არის რეალობა, ერთმანეთს ემთხვევა თუ არა? თუ არ ემთხვევა, ესე იგი გამოსაძიებელი მაქვს, ესე იგი თუ არ ემთხვევა, რომ მე მინდოდა A და მივიღე B. და ნებისწერა ამბობს, რომ ვარიანტი არ არის B-ს ვერ მიიღებდი თუ A გინდოდა. გამოდის, რომ მე თუ ცნობიერად ვიძახი, რომ მინდოდა A, მაგრამ მივიღე ჩემს ცხოვრებაში B, ესე იგი B-მდომებია და უნდა გამოვიძიო სადმდომებია ეგ B. და თუ ამასთან იდენტიფიცირებ, რომ რავი, განა ცუდად ხარ, არაფერ შუაში არ არის ცუდად ხარ და მაინც პრობლემები გაქვს. უბრალოდ გაინტერესებს, რატო არ არის ისე, რატომაც იძახი როგორც უნდა იყოს. ან ცნობის მოყვარეობა საკმარისია? იმისთვის რომ ცნობის მოყვარეობა არის ყველაზე მთავარი რა შემთხვევაშიც ყველაზე მეტად მოგეწონება ნებისწერა. ცნობის მოყვარეა ადამიანი მაგალითად мотиваცია ბოდი შეგაწყვეტინე არის ეს რომ ცნობის მოყვარეობა აი მაინტერესებს რომ მეც მეტი გავიგო ჩემი ცხოვრების შესახებ თუნდაც შეიძლება მე როგორც ცხოვრობ ვარ ძალიან კმაყოფილი და კარგად ვარ, მაგრამ სინამდვილეში შეიძლება სულ სხვა რაღაცაშია საქმე. ანუ სწორია, ჩემი ზუსტად, თუ ესე იგი, ხო, ზუსტად, ნახე, პირველ რიგში ყველაზე ძვირფასი ცნობის მოყვარეობაა. მათ შორის ამ შემთხვევაში ცნობის მოყვარეობის ის ფორმა, რომელიც მომართულია იმაზე, რომ შენ ხო მაინც იტყოდი შენ ცხოვრ. აი, უყურე, სიტყვაზე კონფლიქტი გაქვს საყვარელ ადამიანთან. ან შვილთან ვერ ალაგებ ურთიერთობას. ან კარიერაში რაღაც ისე არ მიდის. მე თუ გკითხავ, შენ რო შვილთან კონფლიქტი გაქვს, ეს გინდა? შენ ვთქვი, არა, მე მინდა შვილთან რომ მქონდეს დალაგებული ურთიერთობა. მე მეკითხავ, დალაგებული გაქვს? არა მაქვს. მე გიპასუხებ, რომ რახან არა გაქვს, ჩემთვის ამ ნაყოფით უფრო შეიცნობა ხე, რომ შენ თურმე არ გდომებია, რომ დალაგებული გქონდეს და შენ შოკში ჩავარდები და დაიწყე ფართხალს და იტყვი, არა, როგორ ასამობ, ლევან, მე მინდა მე არ მინდა ეგრე. მე შეიძლება მან თავარს არ აკეთებ. იმისთვის რომ დალაგებული გქონდეს და ვერ ხვდები. არამედ შენ მე განახებ, რომ მე განახებ, რომ მე რას ვიძახ, იცი რომ შენ ეს გინდოდა და მიიღე. სხვანაირი ვარიანტი არ არის. ნაყოფი რაც არის, ეს ნაყოფი გაქვს დათესილი. და იმის უარყოფა, რომ არა, იცი რა, მე ვაშლი დავშვა ერთ გეხარ და რკოები იყრია რა, ქვემოთ რა და მუხის ძირში ხარ რა. და იძახი, რავი, მე აქ ვაშლი დავთესე. შენ რამდენიც არ უნდა მიმტკიცო, რომ ვაშლი დათესე. მე გეტყვი, ვარიანტი არ არის, რაღაცა მოხდა იქ და გეგონა რომ ვაშლი დათესე, თორე აქ თუ ეხლა რკო არის ამოსული, მუხა არის ამოსული და რკოები თუ ყრია, აი ფაქტს თუ ხედავთ, ესე იგი მუხა დაგითესია რა და ნუ იძახი რომ ვაშლი დავთესე. ჩემთვის ხე უფრო ნაყოფი, უფრო მეტი მტკიცებულებაა რა გდომებიასი, ვიდრე შენი სიტყვებია. იმიტომ რომ შენ შეიძლება აი მაგალითისთვის და გამოღვიძებაც არის ერთგვარი. მან გამოიღვიძებ, იმიტომ რომ დაინახავ. აბსოლუტურად გამოიღვიძო. თუ შენ მაინამაინც შენ თავს უმტკიცებ და არც კი უშვებ, რომ არა, ეს რაცი სისულელეს ამბობს ხო, მაგრამ თუ კი შენ იტყოდი შენ ცხოვრებაში რაღაც მონაკვეთებზე, რომელიც ახლა ხდება, რომ იტყოდი, რომ მე ესე არ მენდომებოდა და ამიტომ ეს უბრალოდ სხვების ბრალია ან გარემოს ბრალია და დამემართა, არ გამიმართლა. ამის ბრალია მე
ესეთ გავაღიზიანებ შენში დღეს ცნობის მოყარეობას, რომ არა ეგ არ დაიჯერო, ნუ ატყუებ შენ თავს, იცოდე რომ რაც დაგიდგა შედეგად ის შედეგი უფრო მეტად მეტყველებს იმაზე შენ რა გინდოდა, ვიდრე შენი სიტყვები მეტყველებს რომ რა გინდოდა. აი ამასთან ამ ნათქვამთან ვინმე თუ ირეზონირებს ხო თუ ეხმიანება ეხა თუ ეხმიანება რაც თქვი ესე იგი ნებისწერა მაშინ ნებისწერა მათთვის არის რა ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა რომ ამაზე მალაპარაკეთ საინტერესო იყო და თან იმიტომ იყო ძალიან საინტერესო რომ არ იყო რაღაც წინასწარ გათვლილი დაწერილი და მართლა სამყაროს მივენდეთ და წაგვიყვანა თავისით და ღმერთს მივენდეთ შევასწორებ და წაგვიყვანა ესე იგი სადაც მოვედით აქ დიდი მადლობა. მადლობა, რომ ამის შესაძლებლობა მომეც. გავივლი ნებისწერას, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს. იმიტომ რომ ძალიან გეხმიანება. გეხმიანება, ხო. მადლობა. მადლობთ.